მოგესალმებით, მეგახლავთ ნარიან სუსკირიძე, ახალგაზრდა სოციალური და გარემოების წევრი. პირველ რიგში მინდა ვადუბა გადაგეხადოთ, რომ მომზადდით ამდა შეხვედრაზე. ასევე მინდა მოდიში მოვხადოთ და ინტერესების საზოგადოებას, თქვენი წელო და დღემდე ლექციის სამშაბათს. თუმცა, მაინც კარგია, რომ ასევე დიდი შოლები არ ხვდა მოკლედ და არ გამოვდოთ ეს ლექციები და არ ჩავდოთ. Ако ви поем, ако да се социално да е теневан, да е тоа, сача да бих се цикли, тема се само како се разгледа от проблема да е тема ми трое, а му трое. Хал дронде ли лекци с асипа конкретно са тали на тот, само како по активизми да ми се мишна да са карточ. Дронде ли ам тема са на кошеви, стори да тема са на кошеви, за обрепс, или омис лектори, философоси, Леон Абашице, მაგრამ სამკუთხედს ლექციებს გადავკეთებით. სხვა ზა შესავალს გავაკეთებ იმას უნდა დაკავშირებთ. ეს თემა თქვენ დონე ლექციის თემა პირდაპირ კავშირშია იმ კვლევით პროექტთან, რომელზეც მუშაობს ახალგაზრდა სოციალური გაერთიანება, კვლევის კონკრეტული სათაური იქნება ესე იგი სტუდენტების დამოკიდებულება სამოქალაქო აქტივიზმისადმი. რა თქმა უნდა ლექციის შემდეგ თითოეულ ქვეყანას ექნება იმ საშუალება რომ ჩაერთოს დისკუსიაში და სხვა შეკითხვები. Და ჩვენ როგორც ახალგაზრდა სოციალური გაერთიანება აუცილებლად გავიბაზრებთ ამას კითხვებზე მუშაობისას. დაიწყოს საუბარი და დისკუსია აუცილებლად გვექნება და შემდგომ მანამდე მოგვიმიშნება მე მაგალითად თუ დავწერე საერთოდ ტექსტი უძლად ის საკითხი ნახული იქნებოდა
ჩემი საცხოვრებელი კორპუსის ცხოვრებთან, საერთო ცხოვრებაზე, ისინი მიმეთოდნენ, რომ მე ძალიან ცუდი მოქალაქე ვარ, ცუდად ვიქცეოდი, მარცხვენდი ჩემ თავს, ოჯახს, საცხოვრებელ სახლს, თოთხმეტ ბე კორპუსს ვარცხვენ, მე როდესაც სამომავლებთან, და მარცხვენდა რა ქონდა პარტიას, მარცხვენ საბჭოთა ადამიანს და საბჭოთა კავშირს მთლიანად. ამიტომ ჩემი პირადი ცხოვრება, თუნდაც ფოტოა და ხუმრობა არის დაკავშირებული ძალიან დიდ რამესთან, პასუხისმგებლობასთან, ქვეყანასთან, პარტიასთან და ასე შემდეგ. ამიტომ ადამიანის ეს პირადი გადაწყვეტა კი, როგორც ამ წარმოიქმნოთ, კარგი რა თქმა უნდა, რაც მისაღებად ადამიანის არსობის და ხუმრობის ხომ მისი არჩევანი არის და სახელმწიფო სამეურნეო პასუხისმგებლობა ისე პარალელურად ფულად ადამიანებს და რა თქმა უნდა არსებობს კანონის მიხედვით. მაგრამ ჩარევა პირად ცხოვრებაში ისე უნდა იყოს ფოსფორში. და შედეგად რაც მივიღეთ არის ის, რომ ადამიანები იქცეოდნენ რაღაცნაირად ჩამოყალიბდა ქცევის რაღაცა წესი, რომელიც თავს იკრავდა ძალაუფლებას შესო თქვა. ანუ ესა ყოფილა საკუთარ თავიდან გამომდინარე ან ინდივიდების პასუხისმგებლობას დაფუძნებული ქცევა, არამედ ქცევა, რომელიც ინდივიდებში იყო იმ მომენტამდე, სანამ ძალაუფლება არ საკონტროლებდა. როგორც გამარჯვება ძალაუფლება, ადამიანის თავისუფლება და ეს თავისუფლება გამოიყენეთ ბოლომდე 50 წელში თქვენც, ხო? ანუ ადამიანმა დაიწყო ყველა რისკეთება, რაც ცუდია, მაგრამ რასაც უწოდებდა თავისუფლებას, იმიტომ რომ მანამდე ეს ქცევა, რაც აგრძელული იყო, იყო აგრძელული გარედან და თავისი საკუთარი მორალიდან გამომდინარე. მაგალითად, კერძო საკუთრებასთან დამოკიდებული. ადრე იყო აგრძელული, თქვენც ხო, კერძო საკუთრების ქონა, ზედმეტი დაგიქროდა შარში ხარ და უცხო ადამიანს მიეცა საშუალება, რომ ქონოდა ძალიან ბევრი კერძო საკუთრება და ეს უსასრულო გავრცელდა, ასე ვთქვათ, ადამიანმა თავისად ჩახვალა აბსოლუტურად ყველაფერი და არანაირი საჯაროობა აღარ არსებობდა. ამის გარდა მაგალითად არის მაგალითად შენებობები პლიჩში, ანუ ის მელეგი უსწრებო, როგორ ააშენა ადამიანმა თავისი კერძო, როგორ მოაწყო ის და გაითვალისწინა თუ არა საჯაროობა. სხვათა მასთან მოგაგასცენოთ კორპუსის შენობაში ზე ერთი აივანი შეღებილი კერძად. არის ამის კარგი მაგალითი, როდესაც ადამიანი ვერასრულიერებს, რომ ის ცხოვრობს კორპუსში, რომელიც არის რაღაცა სხვა ფერი, მაგრამ ის როგორც კი თავის კერძს ღებავს კერძად, მას არ შეიძლება, რომ ის ცხოვრობს თქვა დედაქალაქში, თეთრ კორპუსში. ანუ თუ თავისი აივანი არის თეთრი, ის მისი სახლის არის თეთრი, ამის არ არის რომ დანარჩენ რაც მის კერძს არის, ის არის თავისი. ანუ დაირღვა ბალანსი კერძოსა და საჯაროს შორის, საჯარო გახდა აბსოლუტურად გაუთვალისწინებელი. ხო, ანუ სახლი არის ისე, რომ გარეშე იყოს ანუ თავი, სადარბაზო როგორ არის მოწყობილი. ხო, ანუ კარგი სართული, ცუდი სართული, ნელი სართული, ნათელი სართული, ნელი სართული, შეღებილი სართული, არაშეღებილი, ანუ ვერ ხვდები ერთ სახლი, ვაი, ერთი სართული, სახლზე ყოველ თავი ყოველში გახდა, მეექვს, შვიდე, ანუ მე სათავეს არის იმდენ სხვადასხვა საჯარო სივრცეს გაივლი, ხო, ერთი იქნება მწვანე სართული, მეორე იქნება ჭუჭიანი სართული, მესამე ნაგავი ქვე იქნება მასივარი და სიმის თავოთა გამოყენებული და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო. ნელ-ნელა, ნელ-ნელა, რაც ჩვენ ეს ადამიანები ხომ დაითქვას, რომ ნელ-ნელა დავზიეთ ეს პერიოდი და უკვე ვაცნობიერებთ, როგორც მოქალაქეები, რომ ჩვენ არ ვართ პასუხისმგებლები ყოველ შენ საკუთარზე, არამედ ზოგადად, ანუ საჯაროზე, ხო, ისაც ჩვენ ყველას გვიხება. და თუკი ადრე ჩვენ ვალდებულები ვიყავით ბესრუნა ზოგადზე, დღეს უკვე ჩვენ პირადი არჩევანი არის, რომ ვიზრუნო ზოგადზე და ამაში ცუდი არაფერი არ არის. ანუ შეიძლება იყოს ოთხი აგრესია ქონდა ჩვენ ზოგადის მიმართ, რომ ადრე გასაღებდნენ, რომ ვიყავით კარგი ბიბალისთვის, ხო, ანუ ვიყავით კარგი საშუალო მოქალაქეები და რომ დღეს უკვე ჩვენ თვითონ დააგირჩიოთ, რომ ვიყოთ კარგი მოქალაქეები. ეს არჩევანი გულისხმობს ძალიან კონკრეტულ ქმედებებს, სადაც პირველში ამ საკუთარი პასუხისმგებლობის გაცნობიერება. რომ ჩვენ დავასწრებთ, რომ ასოციირებათ არა მხოლოდ საკუთარ ცხოვრებაზე, არამედ ჩვენს ველით ყოფი ადამიანების ცხოვრებაზე. ეს გაცნობიერებაც ნელ-ნელა ჩნდება. ისიც რომ 50 წელში ძალიან რთულად იყო ამ მიმართულების საკითხი, ადამიანის ერთმანეთთან არაკავშირება, ერთიანი იდენტობაზე ძველი საუბრობს, უბნელობა უფრო დიდი ღირებულება იყო, ვიდრე ადამიანობა ზოგადად, ხო, ანუ ესე ვთქვით. ჩვენი გრელია ის მაგალითად მიმას
ისტავისა სწავლელების მართული ის არის სწავლელი რომ მოკლენ ეს არ მეხეთ ხო ანუ ისო კომპლექტი ისო ოპერ შეიძლება ოპერირებული ბაში ერთშეი ზონის საგან დღეს დროებით ასაშემოგებელი ხარეს ისო ნემნელ ადამიანებს მიერ რომ ეზოს გარე უბის გარე ქალაქის გარე არსებობს სხვა ქალაქი ისობის ადამიანები რომლებიც არიან აგრეთვე შემთხვევები და მე ვალდებულა მასე ისურვა დაასაერა. პრობლემაში მდგომარეობს რომ ისეთი ადამიანები ძალიან ბევრი და ზრუნვის ნაისათობაც არის ძალიან ბევრი. მაგალითად არსებობენ სოციალური უსულები, არსებობენ ადამიანები სახლის გარეშე ისეთი კატეგორიაში ქალბატონ, არსებობენ ადამიანები განათლების გარეშე, არსებობენ ადამიანები რომელზეც ძალადობენ და შემდეგში. პრობლემური ასე ადამიანი პრობლემები ესულ ძალიან ბევრია და ჩვენ უნდა ამიჩიოთ ვის დავეხმაროთ. ის საშუალო ძალიან ძლიერი გასაკეთებელი არის. უნდა საიდან დავიწყოთ ადამიანის დახმარება, ვის უფრო უჭირს მას, ვისაც ისე ძალადობენ სახლში, თუ მას ვისაც არ აქვს სახლი საერთოდ. ვისაც არ აქვს სახლი. ვისაც არ აქვს სახლი. ძალიან კარგი. ის მას უფრო ჭირდება დახმარება, ვიდრე მას ისიც ვიზე ძალადობენ. თუ იმაზე თუ ზევიდან ძალადობენ კიდე და თანსახლი არ აქვს. ეგ უკვე სხვა შემთხვევაა. ხო, ეგეთებიც იქნებიან დაბრუნებული. ეს შემთხვევები, როდესაც ადამიანს არ აქვს სახლი, მას მერე აქვს სახლი და ის ამას უნდა არიდა სახლი, თუ საფრანგულ უკეთესად უნდა შემოსავალი, მაგალითად. ან მე არიდა სახლი იქ. ევიდა აქ. სახლი. პოლიციის გაწდება დღეს მაგას კონსულტაცია არსებობს ან სასახა გარასების მაგალითი ძლია ჩვენი საკუთარი გონების განშის დასკვნის შედეგად გადაწყვეტს ვისაც ჭირდება და ამ გადაწყვეტებაში შეიძლება შეეშალოს საბოლოოდ ან ერთმა გადაწყვეტა გადაწყვეტა გარასები იფიქრა თავისი მოიფიქრა კვლევის გარეშე ეს დამშვენებელი სულოთი მოიფიქრო ადამიანს ყურადღსა ის ისწორებს ყველა მაგალითად სამრეჯი და კაუშის ამდენიში. მაგრამ ვერ გაიფარისნეს რომ ადამიანის ყოველ სოციუმში მას აქვს სოციალური კავშირები. მიუხედავად იმისა რომ სახლი არ აქვს, მას აქვს სოციალური კავშირები, მაგრამ ეს ადამიანი რომელიც ყოველდღიურად მას ხვდება, ეს ამბება ზუგი საჭოსთან. სოციალურ გარემოს. ხო. და ის გუგლში სოციალურ გარემოს გადაუშვეს ხოლმე და ჩაყოლეს რომ რაღაც სახლიანი სოციალურ გარემო უკეთესია ვიდრე უსახლო და ეს არის სოციალურ გარემო, რაც ხო შეესაბამება. და ამ მომენტზეა ეს თავი და რაღაც ფიქრი არის ყოველთვის თავის მოქმედებას საჭირო და რასაც ვაკვირდებით არის ის რომ ისე რაც უფრო მეტი ფიქრობ მეტი პასუხისმგებლობა აღმოჩნდა უფრო მეტი პასუხისმგებლობა კომპლეტურ ჩვენს მედიებს ეს კი ჩვენ გვაბნევს იმიტომ რომ ინფორმაციასთან ერთად თანამდებობასთან ერთად რაც ამ სამარტივი იყო თუ შევამოთ რომ 90-იანებში უგნური უგნურობა იყო განსაზღვრული ამ თავის ახსნას და ინფორმაციას რეგულატიული შესახებ ტელევიზორი ისიც მე რამდენობაში იყო ზემოდან ბაზა იდგა იმიტომ რომ შუქი არ იყო მაინც და თილოდან დაფარდა და დაფარდა ხო ნუ ისე მოვიდა ხოლმე მე ტელევიზორსაც ტელევიზორს აფორმდით ხოლმე გაშემო ზივნაც იყო და ამ ტელევიზორს არ აქვს ეს რომ წופილიყო ის არ სამბობდა ის ტელევიზია ხო ყველა ეჩი მუის თუ გადასემა კინო თუ გაუშვეს პანდამი ყველა დაფარებული ფაქტ და შესაბამისად ისე ანუ გადასაც ქვია დღევანდელი ინფორმაცია აბსოლუტურად არ შეიძლება იმას რაც ადრე იყო ინტერვიუში განსხვავებული და ისედაც უშკურის პერიოდია ხო ამიტომ ინფორმაცია რასაც მე ვიცი ეს ნაცნობი არის ის რასაც მე ვისმენ და უფრო პატარა ჯგუფისა ხო ანუ უბანში მე ვიცი ინფორმაცია რა ხდება საფუძვლად შევხვდი ის მომწონდა საფუძვლად რა ხდება მაგრამ ის ფუნქციები იყო ვიდრე ის უშუალოდ ჩემი ზუსტი დასაკითხი ჩემი უშუალოდ პირველი საცოცხლო გარემო არის ჩემი ინფორმაციის სივრცე და მე ის ვიცი ამიტომ პრობლემები ძალიან მარტივად ჩემი ზურში რასაც პრობლემები ეგ პრობლემები ვიცი თუ მაგას მოგვარეთ არის საფუძვლად რა პრობლემებია ის მე ან არ ვიცი და როგორც ვიცოდი ის მე ნაკლებად ეხება და რომ შეგონ იყოს დღეს დღევანდელი ჩემი პრობლემა არის ის რომ შეგვაქვს ძალიან დიდი ინფორმაცია რა პრობლემებია საქართველოში ყველგან ჩვენ ვიცით რომ მაგალითად შატლში ჩამოიქცა ეხლა ერთი საფრანგო სოში ან რაღაცა ჩვენ ისტორიულ ძეგლი დაიგრა ნაზები ჩამოვარდა და იმდელ აღწევს დევას ჩვენ ისე რომ აგერ საფრისის მაღარო რომელიც აღმოჩნდა საქართველოს მაგალითის ქვევა და უბრალოდ გამოყრის რომ და არის ისტორიული ძეგლი მას მოხდება რაღაცა დაანგრევა იმიტომ რომ მეკონტროლდეს
სახელმწიფოს მხრიდან და ამიტომ ეს პრობლემას ვიცით, ვიცით რომ ათონთან ახლოს არსებობს ქაღალდების დამოკიდებული ქალაქი, მაგალითად კარბონების დამოკიდებული ქალაქი და სხვა ცხოვრობს ამ ქალაქში, სამაგობრო ის არის ეთიოპიის სახლის ძალიან დიდი სახლი ამ ისურადებით ის მეტრანსავა იქნა პრობლემა არის ადამიანები რომელთაც ბანკის გამო ბანკში ქონდა ჩადებული ქალაქის სახლი სადაც წავიდნენ ხო ესეთი ადამიანები ის ამიტომ პრობლემები ის ძალიან ბევრი და ორი ვარიანტი იყოს პირველი ამ დროს მოხდენი და ძალიან კომფორტული სამი ვარიანტი იყოს რა თქმა უნდა სამსკური სამხრომ მილიონი იყოს მაგრამ მე სამსკური ანუ ერთი ასე მარკე არ გავაკეთოთ და თქვა ფარდი არ იცი ისა ყველაზე კომფორტული და ამ საკეთებ ყველაზე ხშირა მეორე არის რომ ყველაფერი ვთქვათ და რა მაგრამ რა ხდება იქ და იქ რა ხდება ეს ხალხი და ის ხალხი ნიშიერი არ ცხოვრია ესე ჩამოთვალოთ ყველაფერი თან ტაქსი უნდა იყოს ბატონო თან ტაქსი უნდა იყოს ხო ანუ კლასიკური ტაქსი საუბარი რაც შეიძლება და ესე დავარდა თან კლასიკური ტაქსი საუბარი ან სამზარეულო საუბარი აგრეთვე ორი ერთმანეთს იციეს ხო რას უშვებიან ხო ანუ ეს უნდა თქვა და მესიჯებია რომელიც შედეგი არ აქვს არანაირი ხო ანუ პროგრამა ქმნილებას არ არის ინტერპული და ესეც ნუ ჩაფოთ რომ უკვე კარგი არის ახლა ნუ ლაპარაკობ მაინც ხო მაგრამ ნუ პარტიის შედეგის გამოწვევი არ არის და მესამე არის უბრალოდ ამიჩიოთ კონკრეტული პრობლემა და უკვე დავისოთ მუშაობა ამ მიმართულებით. საქართველოში ძალიან სწორად ჩამოყალიბდა, ამიტომ შეიძლება შეშულები არ ვარ, რომ ეს არჩევანი გასაკეთებელია და რომ ადამიანს არ აქვს უსასრულო რაოდენობა არჩევანი მის გაკეთების საშუალება და თქვა გაკეთები, წავედი და ვისაც საკრის, სხვა ჯგუფი გეუბნება, რომ რა დროს საკრისია, ერ ათონში ხალხი არის ეს. ან როგორც ვთქვი, მე ვეხმარები სიტყვაზე მას, ვისაც აქვს ოჯახში ძალადობა და შენ მეუბნები, რომ ოჯახში ძალადობა კი არის კარგი ვარიანტი, მაგრამ აგერ ხალხს სახლი არ აქვს და ეს უფრო მნიშვნელოვანი არის. ამიტომ ყოველ ჩვენ არჩევანზე რას უნდა გავაკეთოთ, ხო? რა თქმა უნდა, სხვა ყველა არჩევანი ხდება და ესაც უსულობა ჩვენზე არის საბოლოო ჯამში. ამიტომაც არის ის პირველი კატეგორია ადამიანები, ყველაზე კომფორტულად ისინი არჩევანს არ აკეთებენ და შესაბამისად უფრო ძლიერები არიან, ანუ უფრო ძლიერება ჩანს. გეტყვი ამ ის ადამიანს შეიძლება დავარდა ყველაფრის მხედველი მოსულ შეიძლება გავარდა ყველაფრის მხედველი ან რაზე იყო ვიცია და მათი და გუმერეს მაშინ მათი ცია ყველაფერი მაგრამ არ საკეთებს ხო ვინც აკეთებს ის აკეთებს არჩევანს და პრობლემა ის არის რომ სხვა არჩევანს არ აკეთებს და მხედველი ყველაფრის მხედველი ყოველში ასენს რომ შენ კი ამას აკეთებ მაგრამ მე ყველაფერი და შენ კიდევ ხედავ იობიტაც სუდი მაგალითი მე და თქო წავიდეთ ახლა თქვენ ექსკურსიაზე მივიდეთ ყველა და ჩვენ გავატანოთ ასასი ლარი და მოვიდენ საკი ნაკიდი რაღაცებით და თქვენ აქ არ მოიტანეთ და მე მოიტანე ფანტა კოკოს სპრაიტი თეიმურის მაზის სიტყვაზე ხო ანუ ეს არის ჩამონათვალი და ვაშლი ორი კილო იმიტომ ჩავთვალე რომ ეს ჩვენ ექსკურსიაზე გამოვატანოთ რა თქმა უნდა გამოსახულა კრიტიკას თქვენ ანუ თუ რაშუაში იყო ფანტა ესო მიდინდას სიტყვას ისოს სიტყვას ამას ეფსი უნდა და თქვენ მოხდეთ არაფრით და გავკისე ვასილარი და თვითონ მე ვერ ვიყო გადაწყვეტილი რომ მიდინდას აი ეს ისა ეს ის უფრო მეტი მოხდება მე რომ მას რეალურად არჩევანი გავაკეთე იმიტომ რომ არ გავაკეთე ის არჩევანი რომ თქვენ თვითონ კარგი არჩევანი არის და თქვენ გამოხვალ შარი და უფრო კაი ტიპი იმიტომ რომ აპია გავაკეთეთ სინამდვილეში და ასე არის ფიქრი. ამას დაუყოთ ან ჩვენ ყველა დაგვიტოვეთ აი ეს პოტენცია არჩევანის. ხო? და უფრო კეთილი. და ახლა ესე ხედველი საქართველოში უფრო კარგი ტიპი არის. პირველ კეთებს. ან ისე და ისე ასე რომ ხედველი კეთებს. რაღაც ესე უფრო შეიძლება მოსვაში თუ რამ პრობლემა არის კეთილი. მაგრამ ჯერჯერობით გასაკეთებია ეს. ან ისე ყველა გასაკეთო რა თქმა უნდა უფრო კარგად იმყოფება კარპოზიციაში მოხდება ის ამის პაკეტი. რომ საერთოდ არ მოხდება რომ რატო არ აკეთებს სხვას. როგორც მე არ ვიცი საერთოდ საერთოდ მე როგორ გასაკეთებ. ამიტომ მოხალისეობა თუ ესე ვსაუბრობ, პირველი ყველაზე დიდი პრობლემა არის ამ არჩევნების გაკეთება და თუ თქვენ ამ არჩევნებს გააკეთებთ, ან სამკაულო არ არის უცვლელი, ხოლო თქვენ თვით რომ ჩემი ზრუნვა, როგორც მოქალაქის ზრუნვა, მე უნდა მიმართო ამ ჯგუფზე, ამ პრობლემაზე, ამ ჯგუფზე სამ შეიძლება ადამიანს შეიძლება სწოლები მაგათ, ხო? უბრალოდ ზარები. და თქვა რომ მე ჩემს მოქალაქეობას გავახარჯო მთლიანად ამას. Era
შეიძლება შეუძლებელია ფიზიკურად ყველა ადამიანმა მიიტანოს ყველა პრობლემა გულთან ახლოს. ეს არის იდეალური მოთხოვნა, აი თქვენი იდეალური მოქალაქე არსებობს, რომელსაც ყველაფერი აკარგებს, მაგრამ რეალობაში რესურსი არის შეზღუდული, ჩვენი ემოციური რესურსი არის შეზღუდული, ჩვენი დროითი რესურსი არის შეზღუდული, მე თუ გადავწყვეტ ყველა უბრალოდ სკოლას დავეხმარო, უბრალოდ სკოლებს შევეხმარო და დავინ ვირთხები. Situația nu este aceea, este că e o problemă. Am o tafare de sacie, sunt tafare de sacie. Nu e mai ales că e ai da, să scolele, am dat, sau am dat. Și să vă mi se da, e cu el, am cred că există tot pe rugă să mă călă că e cadă să trăm în gare, tot fac. Pau și trebuie gare, ca și arde, o luăm de sfa, să le discau pe rezolvă, nu are, nu există să trăm. Te iso de trăm, nu fac mai primit, nu, resursi ca ce s-o tuli, tu ai fizicului, და დროითი რესურსი. თქვენ არ შეიძლება ვერ ფიზიკურად ვერ შეძლებთ, რომ გავუწყოთ ერთი და იგივე დრო ყველა პრობლემას. აი დროს გულისხმობ, ინფორმაციის მოძიება მაგალითად. ან თუ თქვენ საუბრობთ სასკარო ადამიანებზე, მარტო ამ ეს კვლევა რომ გააკეთოთ, თქვენ როგორც სოციოლოგმა ის ის რომ ძალიან დიდ დროს აიღებს, ხო? ანუ როგორც ხოლმე რას განიცდიან, რა ხდება რატომ ეს არ შემეჩი. თქვენ თუ ამაღლოთ კიდე გინდათ რომ ცხოველებზე ისვნოთ, ეს или сами проблема. Вот ой, сколько да, вот такой занес. Да и то есть, это какая-то психес проблема есть. Вот. А так сами шампу салата да сыщи. А мы там мохельсова курисмос отчевац, да, а сейчас он не вибарс. Если там მეორე, да, сами ძალიან საინტერესო რომ ჩემი ნადან საზოგადოებაში ცხოვრობ, რომელიც რაღაც გარკვეულ წესებს თვითონ გვიდგენს ხოლმე და თვითონ თავაზობს, იყო აქტიური მოქალაქე, აგრეთვე ექვემდებარება ამ პრინციპს და ხშირად ჩვენ და როგორიცაც ანუ საშუალო ადამიანი ვთქვათ, როგორიც ჩვენ ვართ ხშირად, ვირჩევთ ხოლმე თავსატივარს, ანუ რაზეც მოდის რომ იმ მოცემულობიდან, რასაც ჩვენ საზოგადოება თვითონ თავაზობს. Da, am și ce intrare are, și se bucurăm de Victorii Pacos, rău mă dăm iar un moment tipul de zi, a fost sculeva, s-a fost cum ar trebui, ca o frumă și mă nias, rău mă ceată în televizor, de ic, cartofi, iar dăm iar sau dăm iar azi problema, că până și isc, trebuie mi-i zis problema. An, vin a zis probleme, s-a mă zis, sau dăm iar medie, s-a fost ați alea de dihol. An, cu media, i sau prez, mă gătăt, ძალიან მარტივად შემიძლიაში ახალგაზრდობა შემიძლია ისე რომ ოდესაც იყო გარკვეული ისტერიკა გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით. ან მეტი პრობლემა მე მახსოვს რომ აი ასე შიშის შეპობილში რა დავბოდით, რომ აი გლობალური დათბობა მოდის, იმიტომ რომ იყო ბლოკ ტელევიზორი, ყოველ CNN-ი BBC-ს ჩართავდა და კვირაში ერთი გადაცემა იყო, აი ვсё ცხელა, აი ეს ერთი გარკვეული ბადნა, ამოვიდა აისბერგი, აბეჯახება, ანუ ავიხოსები და იყო ისტერიკა. მე ამ გადაიარა და გაჩნდა ქართლის გრიპი. და ყველანი იყო ქართლის გრიპი, ჩემს ასიმილატებას ყავდით ეგრევე და ვსვავდით, რომ მე არ საგადაგებია, ხო? მე ახლა ორი გრიპი, ორი და ქართლის გრიპს მოყვა მეორე მოსკვა, იმიტომ რომ ისეთ როჯერ ცოლებდა ეხოსები ახლა სასკოლა პრაქტიკა. აი, რადგან ისდროდა, ახლა მეორე მოსკვა მოყვა. გამომდგა შეშიში ფაქტორი. ეს შეიძლება კონტროლირებადი არის, ხო? აღსავლის ქართლის კრიპზე, მაგრამ არსებობს ის ქართლის კრიპი ისევ, რაც ადამიანები ყავა ვადლებია, მე არავადებიან, ან ქებიან, მაგრამ ვიცით მას შეიძლება არ ისწრებს. ანუ რაც ვსაუბრობ, ვინაც ეს არის პრობლემური, ჩვენ უნდა შევეცადოთ თქვენ რომ ესეც არ მოვატყობინოთ თავი, რომ ეს მართლა ყველაზე პრობლემური არის, ანუ ვიცით, ეს არის ბოლოს ამ კონკრეტული მედია საშუალებებით ან ამ კონკრეტულ მომენტში საზოგადოების გადაწყვეტილება რომ ეს იყოს პრობლემა. მაგალითად, უკრაინის ამბები. ხო? ჩვენ ვიყავთ აქტიური მოქალაქეები უკრაინის ამბების დროს რამოდენიმე ორი თვის წინ, ეს ჩვენ აღარ ვართ ამხედავთ ერთად დროში ხალხს, რა ერთ მომენტში და ეს უკრაინის ამბები მიუხედავად იმისა, რომ ძველი დღესაც ის მაგარია. და თუ აღარ ვართ. ანუ ხო ვიყავთ აქტიური მოქალაქეები, გამოდით და ისე ჩვენ ჩვენი დრო დავხარჯეთ, რესურსი სიმღერა ვისწავლეთ, დროშები დავიხადეთ, ეს ამას აღარ ვართ. რატომ? აბა, სადაც რომ მოხდა ეს საშუალება, კლავ დაიწყოს ხოლმე დღე პირველ ნიუსად გაშუქება იმის, რომ როგორ შევიდა შინაგანი ჩარი დონეცკში მაგალითად, ჩვენ ისევ გავაქტიურდებით და ვიტყვით, რომ აი პრობლემა და ჩვენ ამ პრობლემას უნდა ვეცადოთ.
Amidon, tu te-ai saudat, tatăl meu are tu suat ce echipați, tatăl meu are stratovi sa echipi, probleme cu sa cartoși. Dar dacă te-ai tot las priul starul, nu e de sa șurba, tu nu e de sa șurba, ca probleme cu sa asas, e chiar o problemă. Amisa tris, pe lângă sa fiu bufalte, sa te sa șoleba, nu sa s-i mai tam home, sam pa o activiste, zes protesti și lovit. Da, asta este mișto. Ce? Este să știi că și ma, în sensul că mă tava să protest Europa. Să știi că și ea să proteste de fapt. Vă mulțumesc. Nu mai rămâne de proteste bine. Ii sunt care ați horror. Ii zic că proteste, care ați horror. Vedeți? Nu trebuie să dați horror, dar de nimic de rog, mai mulți horror. Ii vor rămâne de proteste, ii proteste, tu gazul. Emis la sosta de acasă, tu să faci ceva și la muset, mă gădă să-i dau ce am în judeu de hartul ei, dar Constituția și mădăție și ședea ne-a opționat la opere cu hartul ei, cu tot ce. Ei n-a dat usul în copilie cu, dar la ce apărese în momentul său, ce mi-a făcut să ajung sub a vrut să pune fapt. Mă gădă, ca tu nu s-a trebuit, dar lui da, ai sfa, este trebuie să-i dai înțelea să te sfa, înțeles. Și eu nimic ceva, vedeți, la una mi se proteste ipo, îi dorește sto, îi pot sfa proteste bine, să mi se scrie cu vohome și așa bine, și așa cu așa, dar țiri, ca dat proteste, iar la demonstrație la mitinghi, mi-a trebuit la vohome, s-a făcut așa, este mișnul la între, sau eu el mai si, la marti, în sens, văd cum să trebuie cu camul, cum să trebuie cu camul, dar a fi scrivă, ta vise, că toți cu camul, e de clipa, s-a lăsat, s-a fi fără nimic, sau? S-a lăsat, protesti, ale mele zic că arăt eu și că ce nu va fi să zicem bugetul mai spart pe asta mai bine, ce nu va fi să zicem cargă cu sorot. Ce nu fi hai, hai să zicem, de sub sorot mai bine. Praia din asta, îți spune și o repare. Ami doar, e spune ce nu sunt soi, vreau din dărbiți de protesti, eu că eu cu zara chemele prima ne-am plin, să vreau să-ți, cum se trebuie de aici, să mă lăuri, tău și trebuie să zicem zola, că tău și trebuie să zicem zola. Da, s-a făcut chiar, dar nu s-a venit. Ca apoi scutit, s-a făcut să arăt să-ți mițele bătă, dar mi-a luat să-l vorbim și așa. Ca apoi scutit, să-ți mițele bătă. Da, mă gândeam tău și trebuie să mă gândeam și de gradul ca și așa apoi trebuie protest. Este este forma, vom să fie obținut pentru de urmă, cate de chi. În țara din anul ăsta, mă gândi, deci o văză cate, dă mușorul. Tu fac eroi, vizajeți, țara din locul de Cragoni, dar apoi scutit. Mărgoi, fac și trebuie să examen ca archiv, să zic că am făcut. Dar mi-e dacă tot vădăm, am protestit, promis că am uneva, vitre, da, să era întâlnit, să ai tu, după, o uze, colegă, cu de ghea, tot și. Dar să ne poți de primul în aris, dar să vorbim mai des. Că, ideea și este de diti protest de pe, o la ze ultima, promis, o la diti ultima, promis, mult homunit, am tăiat pe protest de pe, dar nu și vedea, să mă gândesc, tu ares, era pe somi, მოსახლეობა ამერიკის პრეზიდენტისგან უცხოს ერაყიდან ჯარის გამოყვანას. არა გადადეხი. დრო ზუსტად ისეა, რომ ესე არგებია პრეზიდენტები, ესე არ თავისუფლებით დღესაც ხო ამ დისკუსიაში ლეგალიზება გადავიშვებული სამსახურს. პატარა პუნქტუალური დარტყმები შეიძლება იყოს პროტესტის ამოცანა, მიზანი და ბიუროკრატიული ეფექტი. იმიტომ რომ გასაგებია სამშობლოში უბრუნდებით იმ მედიას, რომ ჩვენ შევქმნით ხმაურს რაზეც მედია იქნება იზოლირებული, რომ მიაქციოს ყურადღება. როგორც ეს მედია ჩვენს მოქალაქეებს ყურადღებებს ამენეჯმენტებს თავისებურად არ მიმართავს, რაზეც ეუბნები არა საერთოდ ის საჭირო არის და ჩვენს ვიღებთ ამ ყურადღებას და ჩვენს ამოქმედებს ყურადღებას ეს მიმართულებით, მაგრამ ისე ჩვენ ასე ვიფრთხილს, რომ ეს არ არის ეხა სწორი მიმართულება, ჩვენ გამორჩა მაგალითად საფრანგეთის ბავშვების თემა. რომელსაც არ მიაქციოს ყურადღება, როგორ უნდა მიაქციოს, თუნდა გამოსვლა სიტუაცია ახმაურდე ამ მიმართულებით და ეს არის ასე რომ შეიძლება შეიძლება იყოს ან არ არსებობს პირველ და მაგით ავაკეთოთ პროცესს და ეს ააკეთოთ ეს ეს ყველა ფორმა არის მიმართავახული მაგრამ არ არის ასე რომ ადამიანს ამ დაწესებს ხო მაგალითად უფრო გამართოთ აქცია იდეა ან უფრო ბავშვთა დაცვის დღეს გამოვიდეთ და პლაკატებზე ეწეროთ რომ კი არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო რომელსაც ვენ აშუქებთ მაგრამ ასე ეს პრობლემული არის საქართველოში ხო რაღაცა ცენტრები შექმნათ ყურადღების, რომელსაც მედია მიაქცეს ყურადღებას. საქართველოში სამწუხაროდ მედიის პრობლემა ის არის, რომ ხანდახან მართლა პრობლემას აკითხებს, უბრალოდ არ აშუქებენ ხოლმე.
ესეც არის. Რა შემიძლია ამ დროს უბრალოდ უფრო მასშტაბურს ხდით ეს აქციას. იქამდე ხმაურობ სანამ მედია ვეღარ დახუჭოს თვითონ და ვერ დაახუჭინებს სხვა თვალს. ამიტომ შეგვიძლია პროტესტის მე ცოტა გარკვეული ვერსია არის, რომ უშის გადაგება. ანუ შეიძლება გვეძლო ტიპები განა შეშოვნ ამას პროგრამებს სხვა, მაგრამ როგორც ეს შეშლება გადაგება cum a cărui șefute veni, că tu te asinare, să ne-i văd ca aici, să-i fac studii, iar tu eva, de ideea să-i spui o pasă, studii, ca de aici, dacă este de la multă mașină. Ceste, nu că eu la se cașite, ca aici, la multă, în tonul problema aici. Am să arătăm mai întrebi, cum a fost vederea lui Miss Acție. În punctul ăla, ne-a cerut, studii, eu multă masă, ca să te cuită mai dăzi. Păi, că ați cald, dar ar fi să arăți. Nu că dacă e tot vederea lui problema, am văzut. Am ce nu este? Hai, გასკუმარებით ჩვენ ისტრომ გამოიარეთ მომრავი ომი და ადამიანები რომლებიც თავის სიცოცხლე გაძევდნენ ჩართულობა გაძევდნენ ჩვენი გულისთვის თუ ზოგა ფიქსირდა არც ისი სადარია საერთოდ თქვენ ის დასაერთები მეტარები ან გამოკლებული ხის აღნიშნვა არის იქ საფეგეტანების მეტრებით ხო როგორ დაასრულებთ კინო გადაღებული ვეტერანები როგორც გულები არავის დოკუმენტურ ფილმები არავის მაგრამ ეს არის სერიოზული მასა ხალხის რომელმაც რაღაც ძალიან კარგი გააკეთა ჩვენთვის თავისი სიცოცხლის და ნაფლობის ფასი. აგესაკეთებს. სანამ სიმართლე არა ამ იმასთან დაკავშირებით, მე უბრალოდ არ დავფიქსირებ თემაზე ვიდეო. ეს არ შეეხებოდა როგორ უნდა მივიქციოთ ყურადღება როგორც მოხალხე, ხო? ანუ შეგვიძლია პროტესტის და მე ეს ყოფილი გარკვეული პროტესტი. მე არა მოხდეს ძალადობრივი პროტესტის ფორმის, მაგრამ ეს ეს პრინცია შეიძლება სამ. ანუ შეიძლება შეჭაჭე ფორმის როგორც ეს ხუნობაზე არა ეს დიდი თანხა შემიძლია რომ პარლამენტის ცემა აღზრდები შეიძლება ეს ამ გაიახლა ძალიან და ამიტომ შეიძლება თანხან მოვაკეთოთ რომ მოიწოდოს დაალოს ძალიან ცუდია რა დავუმოთ მაგრამ უარყოფით სხვა ფასი და გზა არ არის რაღაცა შეიძლება იყოს ამ არის ამას რამდენი საკითხი მქონდა მე ამ ისეთებს ვიგოთ რომ ხო ავსტა და პოლიტიკურზე გადავაყაში. პოლიტიკურ აქტივისტას შეიძლება საქართველოს ძალიან გაუფასებელი არის ესეც. მე ხავდა გერმანიაში წავიდოთ მეტროში კურსელი რომელიც პოზიციონა გადაწყვეტი რომ ამ ისო 17 წლის და უნდა რომ ხდება პოლიტიკოსი. ჩემს თაობაში, ჩემს კლასში მეც არის აქტივისტის შეძლო ეთქვა რომ მე გავხდე პოლიტიკოსი. და ეს საღიარებული თემა არის რომ პოლიტიკა ინზუბისტერო საშინელისტერო არის და მე რა ხდება მაინც პოლიტიკოსი ადამიანი ხო არ შეიძლება და მისი სამოქმედო და რა სკი სიანდრე შეიძლება მოგონილი არის მე ეს მგონი არა ეს ინზუბისტერო ეს არ არის რა თქმა უნდა ეს პოლიტიკა ინზუბისტერო შეიძლება თქვა რა და რა მიზეზის გამო შეიძლება იყოს ინზუბისტერო ადამიანები აბინძურებენ მეტი შანსია ჩაროდო მაგინაციებში. ის მიწაწევა თუ ყველაფერ მომწახვიდა. აი ყველანაირად შეგა მაგა ყველა ცალსა სუბიქტზე. ხო, ანუ ის მისაწოდა. მაგრამ ეს საშუალო. და სამხედრო დაავადებას ეხება და. ხო, ამის საშუალო პოლიტიკის რეგულაციები მაგალითად. ხო, ანუ ევროპული ქვეყნები არ შეგვეტყვით, რა თქმა უნდა, იქაც ხდება ძალიან დიდი გარიგებები. გასკოლებთან და ვიმასებთან, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც წესი, საზოგადოება ძალიან კარგად ხდება ეს ჯისკომით არსებულ სტანდარტს. ანუ თუ პოლიტიკოსმა გამოიტანა ძალაუფლება ბოლოდა, გამოსკეთა ძალაუფლების პროგრამა, რომელიც საერთაშორისო კანონი და ისჯება ამ სტანდარტს. ჩვენ არ აქვს უბრალოდ პრეცედენტი, რომელსაც პოლიტიკოსები ისჯებიან რეალურად თავიანთი გადაწყვეტილების გამო. ყველაზე კარგი პრეცედენტი იქნებოდა, რომელსაც პოლიტიკოსი კი არ გადაწყვეტა და ასჯის, ანუ ის საკუთარ თავზე აიყიდა, რომ მე დავშიშის, რომ მე თვითონ წავალ. ეს იქნებოდა ძალიან კარგი პრეცედენტი მისაჩვენებლად, რომ ეროვნის პარკი მაგალითად რომელსაც პარო არ შემიძლია რა რაღაც მიზეზის გამო ვერ ვიცი რომ ის ამიტომ ყველა დიდი ძალაუფლების მქონე პატრონი პატრონი ადამიანი ისე დაცულ ძალაუფლება და წავიდა ძალიან ზომული არის ალბათ ესეთ ქართული პოლიტიკოსის ისტორია და ორდენის გავასება და ეჩუბი წარმოგიდგენეს რომ უშენ ეს ძალაუფლება და მანქანაში საყურებო და ყველა ის რომ და საჭმელი სასმელი ფასო რასაც უნდა იყო და როდა ერთ დასახლებაზე ასე გამოვიდა რა პრობლემა. ძალიან მაგარია ხო პოლიტიკური პოლიტიკოსის სიზმარი არის რა ეს რომის პაპი იყო ხო. მაგრამ რა თქმა უნდა ადამიანი პოლიტიკაში ისევე ხდება ხო.
ძალიან ცივი დაბლობებზე სერიოზული პოლიტიკოსები ისჯება. მაგრამ ეს ბიუქინგტონ რა ხდება? ამ ბიუქინგტონის დაბლობებს ისუნი. მაგრამ დემო კოლს ხონდა გონი ფორსე დემო კოლს ხელია ეს ის ხელეგვარი. ანუ როის ეძა ხმენია დემო კოლ გერმანიის კანცლერი. და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო რა. სკოცხები ეს როლეს ცივი კორუფციული რაიონი, როდესაც მას საიდან გასაიღო ფული და ახალი პარტიას, ანუ ის კი არ არის. თავის პარტიას და ქვეყნის ინტერესებს ნეგავდა. ერთ-ერთი პოლიტიკოსი, მინისტრი, ეხლა ამ პროცედურას გადადგა იმის გამო, რომ იყო საფას ირანში, გონი თავის მეუღლესთან ერთად და იყიდა ხალიჩა და თვითონ წაიღო სახლში. და ეს ჩაითვალა როგორც ფიტკრინავის გოლო და გამოყენება. და რა შეიძლება შენ შენ პირად ხალიჩები ათლიოს სახელმწიფო და მეკობის სამიხი შენ ფულს რომ შენ ხალიჩები იყიდო იქიდან აქამდე. ხო დეცინება და ამის გამო რა საქართველოში ვინდე რამე გადაწყვეტს რომ ხალიჩი ჩავალდე ვიღიდე წამოვიდე. აი რა პრობლემა. მაგრამ გასაკუთრებას ისე. კი ჩვენ გვჭირდება კიდე ბევრი დრო რომ გამოჩნდნენ პროფესიონალი პოლიტიკოსები და ჩვენ ამ თემის სამსტი და ეს არის ალბათ ერთ-ერთი მიზეზი ატმოსფერო ეს ბიზნეს სფეროში, იმიტომ რომ ჩემი ახალგაზრდობის პარლამენტი ეს იყო ოლიგარქების და კრიმინალების შეიძლება პირადი რეჟიმი ადამიანის ისოდით უკასასკვლელი იყო და მაინც იყო პარლამენტში, რომელიც უცხო მიიღებოდნენ, გინებოდნენ მომას. ალბათ ეს სიტუაცია იყო თქვენ არის მოიწე თუ არა. ჩვენ პარლამენტი. აი ეს არის ფაქტი. სიზუსტავი ამბობთ ხო? ისოდით დარგოების კონე პარლამენტარები ისოდით ამბალოს ასოციაცია და სამწუხაროდ სწორედაც იგივე დაცეს მაგრამ ეს იმას აღნიშნავს რომ პოლიტიკა როგორც ასე ვიგულს იმიტომ არსებობს პოლიტიკოსები ასობრივ სისტემაში რომელსაც მართლა კარგი არასოდი გააკეთეს ჩვენ შეიძლება საუბარი თქვენ თვით როგორც მოქალაქეები რომ შეგიძლიათ კაი გააკეთოს ხვისთვის თქვენ ხართ პოლიტიკოსი ან პოლიტიკოსის გაგებას არის ძალიან სწორად პარლამენტში ამდენჯერ ის იყო პოლიტიკოსი ხო პოლიტიკური აქტივობა არის აქციაც კი არის პოლიტიკური საქმეა როდესაც თქვენ ცდილობთ ზეგავლენა მოახდინოთ ქვეყნის რაღაც მართვას ხო თქვენ აიძულებ პოლიტიკოსს რომ მოიმოქმედოს სხვანაირად თქვენ ისე ხართო პოლიტიკაში ჩავიდეთ ძალიან ხშირად ადამიანებს აქვთ მისწრაფება რომ გამიჩნდნენ ხოლმე რაღაც პროტესტები პოლიტიკისთან და აღმოჩნდა რომ ყველაზე საოცარი ამის მაგალითი იყო იმდენადმე შინიათ ადამიანის პოლიტიკის უკრაინის კრიზისის დროს ან ომის დროს ენიქს ეს დროს ბაკოვის დროს როდესაც აქციები მართებოდა ის იყო მოწოდება ამ აიტეთ აქციის ორგანიზატორების მხრიდან რომ თუ შეიძლება პოლიტიკოსები ნუ მოყავთ ნიდომ ეს არ არის პოლიტიკური აქცია ამ ეს თქვენ გეკითხები ცეკის გადაწყვეტა რომ ცეკის გადაწყვეტა კიდე ეს ეს თუ პრობლემა იმის თქვა ეს ზე ადამიანო ჰუმანური ძალადობა და შე მაგრამ ანუ თუნდაც მე როგორი ის პოლიტიკოსი და ეს როგორი პოლიტიკური მოძრაობები გაშალდა ხო მაგრამ უკრაინის შემთხვევაში თქვენ თუ დაფიქრეთ რუსეთი იპოვს უკრაინას ეს არის პოლიტიკური აქტი მე ვიყავს ამის წინააღმდეგ აქციას ესე იგი მე ვცდილობ ზეგავლენა მქონე ან რაღაცა ჩემი ასაუბრო პოლიტიკურ აქტთან დაკავშირებით და ვამბობ რომ ეს არის პოლიტიკური აქცია აბა რა სპექტაკლია აი რა რა შეუძლებელია უკრაინის ამ აქციებთან დაკავშირებით გამოთქმული არის არ იყოს პოლიტიკური ვითარი თუ შეუძლებელი ეს ის არის ზოოპარკის ცხოველების ფასობრივია ზოოპარკ პოლიტიკურ მოვლენას და მაგრამ ადამიანის ეს შეიძლება და ეს მოწოდება მართლა რომ პოლიტიკოსები ვინ მოყავთ ნუ ეს არის პოლიტიკური უცნაური არის ეს არის პოლიტიკური ორგანიზება და ეს როგორც მოყავთ ყოველი შეიძლება როგორც ჩათვლილი პოლიტიკაში ეს არის დემოკრატიის სარს ხარტორა პარლამენტარი როგორც მოქალაქეების თქვენ ხარ პოლიტიკურები და ყოველთვის ეს ანუ ისა და როგორც მაგრამ ისე რომ გადმოვიდეთ აქ ჩვენ რა ოპონია ვარავა ისე საფშტებაში და მივიდოთ საფშტებაში. ეს საფშტებაში პოლიტიკურ საკითხებს და თქმა უნდა რომ კულტურის საგვარეულო და რა თქმა უნდა ეს საგვარეულო და პარტია. და მარტო ისაც კონდა ეს რაღაცა ნიშანი ის იყო პოლიტიკოსი პარტიის წევრი ის იყო. მე ვიღავი მომა ისე და ისე როგორც ვთქვით აჰა აცელცა შეთქო მიდიში მე მომონაცხებდა ეს ყოფილიყო ჩემი ჩაქულობა პოლიტიკურ საქმეში. მე აღება პოლიტიკის მე აღწევი უბაზო შესულიყო თუ არა ვირტული არაღი რა ისნადა დაიწყო ეს შეკრული საფუძვლაში და ასე შემდეგ. ხო მოკალათაი გათიშული პოლიტიკიდან ხიანა და შეძლო ეს დღესაც უბრალოდ ამის გარკვევა და გამოყენება
რომ იყო მოქალაქე შანსი ყოველას ერთად ჩართული დაბაშებული პოლიტიკის ყველა შემთხვევაში. Და იდეა ერთი ერთადერთი რაც მოვიგო ჯერჯერ და ის არჩევნები, რომელზეც ყველანი თანხმდებით, რომ ის არის პოლიტიკური ჟესტი, მაგრამ ამარჩევნებთან ძალიან თავისებური დამოკიდებულება აქვს. ამას გაფიქრებაც ჭირდება აუცილებლად. Da, și în ceva și de bitor să se adăugă în tantul sau totul, este să arăți să se iată gază, în gază tișină, să ca aveți-o, arcevani, cum să se mihar din uhut ta. Magari că te-ai fi filosofosi, acel lui Sina Perioci, eu este promis că acel lui Sina Perioci, am putut să travățați, rom, cartfele bi, vart, emoțiile bi, emoțiile bi, vart, vart, azi rom, că să arăți, este o zană cu greu, filosofie, vart, să arăți, este politicul activist, da, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ძალიან ჩვენური სახით ამოდეს რაღაცა. Ну, ხო ისი ჩვენ რა ხალხი ვარ, ჩვენ აი ჩვენ არა, თან ეს ეს პანელოთ მოთან. Რომ ქართული არჩევანს არ აკეთებს წინასწარ, ქართული არჩევანს აკეთებს, აი როშევა ჯიხურში. Აი იქ აკეთებს არჩევანს. Мне пробле შეურაცხყოფა პარტიის ქართულების, რომ ეს გასაშენ, სულ მე არ ამ საშუალება რომ თქვა ერთი წელი ვადებდა პოლიტიკურ პროცესს. Fali da, voi fi copii, s-i smimarte la simpatia, vin ca agete, ce smimarte de politică, s-a găsit să vorbim de pletă, s-a împărăs, da, jihul și așa, da, ai numerii mântătului, sunt de trage, ca și ca cartelii, tu ești din amia să rost, da, ce mă spune, da, s-a nu ugele, ce mă cum o să-mi are mine, pe democratii s-ar să-i să ai sunt, ce mă spune, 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 ce პირველი, ჩემი საკუთარი ცხოვრების მოწყობა ისე როგორც მე მინდა და სხვისთვისაც ცხოვრების მოწყობა ისე როგორც მე ვთვლი რომ ისთვის არის კარგი. Და ხშირად აღიწყდებათ რომ არჩევნები ეს არ არის მარტო ჩემი აქტი, ჩემი თავისთვის გაკეთებული რაღაც, ეს არის ყველა დანარჩენი მოქალაქისთვის გაკეთებული რაღაც. შესთან თუ აქტი თუ გადაწყვეტილება. Მე არჩევნებს ვიდეო ვიღებ ხმის მაგილად პასუხისმგებლობას. Ესე ხენზე ვიღებ პასუხისმგებლობას. Რატომ მე თვითონ მას ფაშისტებს, რომლებიც ამბობენ, რომ ყველა შავკანიანი ადამიანი უნდა მოკლა, მე მივიღე ყველა შავკანიან ადამიანზე პასუხისმგებლობა, რომ უნდა მოკლეს. Და ის პასუხისმგებლობა არის ჩემ. Მე თუ მივეცი ხმა ფაშისტს, რომელიც ამბობს, რომ ყველა ჰომოსექსუალი უნდა მოკლეს, ან გაწავიდეს საქართველოდან, მე ვიღე ყველა გალახულ ჰომოსექსუალზე პასუხისმგებლობას. Ეს ბოლო ისე თქვი რომ დაცანებულა ბევრი ცხოვარა ავიღებდა ეს ცხოვრება და პრობლემა ხომ და სხვა როგორს კარგია და თვითონ მიმართოთ საერთოდ სხვა იმ პასუხისმგებლობა ჩოპურა დროსა იმ პასუხისმგებლობის პრობლემას ის არის როდესაც ჩვენ ციყვა შემოდის ხდება პასუხისმგებლობა და ძალიან კომფორტულია ესე შემოხაზე უკვე ჩვენ გავდი და არც ისინი მიხედავენ მაგრამ არ არის ის საბოლოო ჩემში ის უფრო ყველა ჩვენს მიერ არჩეული პოლიტიკოსის გადაწყვეტებასაც ჩვენ მიერ გადაწყვეტილი ყველას გარდა ჩემზე მიჩნდა ეს აზიმოვის წიგნი, არჩევნები, მაგრამ მოთხრობა არის აზიმოვი ეს ფანტასტი და ფი არჩევნები ფრენჩაიზი ინგლისურად და იქ ძალიან სწორად აქვს დანახული არჩევნების ძეგი არსი, როდესაც სამოს რომ კომპიუტერი, ყველაზე ჩვენი კომპიუტერი გამოყვას აკეთებს საშუალო ადამიანის, აი ვინ არის საშუალო ქართველი მაგალითად და იმას ადესხელს და ის აკეთებს არჩევანს მიიჩნევა პრეზიდენტი. ხო, ან კომპიუტერმა თქვა, რომ მე ვიყავ არჩევანს და მე ვაკეთებ არჩევანს და ის იქნება პრეზიდენტი. და ყველა არჩევანს იღებს, იმიტომ რომ ეს იყო კლასიკური საშუალო ადამიანი. სინამდვილეში, ყველას ხარც საარჩევნო ჯიხურში ზუსტად იგივე ხდება. არავინ არ არსებობს, მარტო თქვენ ხართ და ამ თქვენ ერთხმას აქვს ყველა დანარჩენისთვის მნიშვნელობა. ამიტომ ისეთი ხმა ირჩევს სინამდვილეში პრეზიდენტი ხელმძღვანელის მიერ სხვა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის ეს საქართველოს და სხვა. აზიმოვის ისიგულო კარგად დანახული, როგორ უჭირს ადამიანს ის მარტო ირჩევს, როგორ უჭირს ამ არჩევნის გაკეთება. და როდესაც ჩვენ ისო ბევრი მივიდა არჩევნის ეს პასუხისმგებლობა აღარჩევს. მაგრამ უნდა გაგასამბიელო ხეს ყოველთვის. იქო შემოხაზო ეს არის ყველა დანარჩენ პასუხისმგებლობის არის. Და ძალიან საინტერესო პროცესი. ეხლა და მოდავდნენ და კულტურულ ასპექტებს სამყაროს აქტივიზმის და ზოგადად მოქალაქეობის. ჩვენი ერთ-ერთი ისევ და ისევ საბჭოთა კავშირიდან, ვიღაცა ეს საბჭოთა კავშირი, რამე ისევ.
problema răz aris, aris istorom, cei polski omeluți în vinvar cei. Deja s-a născut problema. Cei, mișcăm cei, mei vinvar, mei s-a născut solucionă. Deci am găsit săptămâna de mii. Omeliți po ionele, cări, neujăche, arsul, spun cei de moșeri, role, statuse, lucruri care nu da cami de termen, mașini, poli cări. Mii așchi am zărat de cei, șișen forși. Magari că tu șe vinerul simi cări de damistis, unde cazeuri ne lucrează de cășiș, unde îi partis cazeuri. Mi-a gândit că te-ai așchiat o problemă, zel că cășișul o prefăcut partis cazeuri. Este mi-a zis lui Guriu la vinerul că te vine în grot simi să te numiți. Deci da, mi-a gândit mi-a spus că om am cu bismam să se zice cazeuri care cări. Am simțit că și mi-a gândit mi-a spus că om mi-a spus că cei cazeuri mi-a gândit Deci o chemi de două ori, să nu merg să am de vreo cealaltă ca și să lui să chem ceas, chem ia ceva, mi-a zis că mi-am nevoie de este viva, de este ce ne-a spus ceas. Adică am chem să zic că spun că eu să la după, că da da ne dau copii că fac, dar să ne zic că ai tine de ce. Tu, domnul de care chem că arăți copta. Partia se care chem că am să fac pentru că tu ai nu ca și mine că dacă o să plec de la tine de la tine. Am doar de mine să fac că tău să arăți tu să ca să scoată, își poate să ne să scoată. Ძალიან კონკრეტულია ეს ის. უ კონკრეტულია ეს ის, თუ ვიღაცა მოგონ თუ მე მიხრას ვინ ვარ მე. სიამ დავნებდები დღეს. ცოტასი შეიძლება დაგეს, ხა? მალე. უნდა მარტივი ხო დავნები ფიქრო, რა მინდა, აღნები ფიქრო. უნდა რომ ესე მოიგოს. აი რეკლამაში დააკვირდეთ ხო, ხო რა თუ რა თუ ვიყავს რეკლამა, თუ რეკლამები კიდე ეგუებრივა რა მინდა, იმიტომ რომ ეს რეკლამაში შეიძლება პირადად Kinta, rávatsa, rávatsa, bíle bírovoc, dajem, bíla sa sávs. Ronald Doskašen, kinta, nejúbile, nejde chápe. Tak, pán, kinta, rom rávatsa, tam je nekoho nic, tomu kasne za tomu bíla, kinta. Kinta. Kavita? Kinta. Kipa? Kinta, kipa, kali, stojí, kinta. Fokus. Fok, pán, kinta, kipa, tak, Su, niște băhăuni sunt lua ara, am televizor su, ne cam a fost lua ara, ro, și am fost au pic sunt lua, ne-a mai mult și le trecă, ne-a ar mintea pic, a fost că și a hitul sporme, mă înțeam și să se arăt anul reclama, de unul va și la mintea, dar și am și unul sunt lui la mintea. Da, eu am făcut mintea, că e problema aia, sunt doar martie, dar sunt o misie, un milion, se sunt zile așa, 8 milioane, dar am de misie, un milion, sunt mintea pic, am fost și hitul pe care îi zolă, să-ți spună, să-i am să-i zolă. Să vezi, tu mai m-a schimbat. Eu nu-mi stai de-a nobis, nu-mi văd cristianul ăsta.
Da, meri,
ისეთ მუშაობას. ესე ზამში მე კლუბი არის რა და ყველაზე ცუდი ის იყო რომ ეს აქტიური არასდროს არ იყო დიფერენცირებული მაგალითად თქვენ თიმატოლოგას წარმოიდგინეთ და სამედია და სტუდენტი როგორ შეიძლება ყველას მოწონდეს ფოლკი როგორ შეიძლება ყველას მოწონდეს ექსკურსიაზე წასვლა ცხედაში ან მოდების ისა რა ქვია ჩვენება რომელიღაც ეცნო შეუძლებელი მეკეთ ცუდი შეუძლებელი არის ყველას მოწონდეს ექსკურსია ცხედაში არ უნდა ცხედელი Kamil Ramon, sada si tebi je čemu izazna, šabat kira se. Po, glasa kada su klubi, kmi su vada, se za midis sam predinči, jes u se zbora razvana. Rani sami kola do tavari, to Adam i Ani sa resursa sluši sa zrebovi bi svase, koni ase. Uza sluši sa zrebovi bi razmiš nas, u tkoj leha, ak hard, tkoj kunda, če sa zrebovi, aram kolo kaka popili gavit, aram je tkoj ak arpop nas, kronda, kide miliardi მიმართულება და შეგახა გძინებოდათ გეჭამათ დაგელიათ რასაც ერთად პაემაზე ყოფილიყო სიმუშ დაგესვენად ფაბოლზე ჩამოვთ ხო მაგრამ შესაძლებლობა ჰქონდათ მაგრამ მოკლედ არ ამით თქვენ საკუთარ თავს ადგენთ ასე ვთქვათ ამით თქვენ საკუთარ ცდილობთ ოშოშენ თქვენ იხა მოიგეს როგორც კუბის წევრი ხო მაგრამ და თქვენ თუ შემიძლია ეს კუბისა ის არის კუბის დაიწესე იმით რომ მე მაინტერესებს ცოდნა მე მაინტერესებს ახალი რაღაცის გაკეთება თქვენი საკუთარ თავს სტუდენტობა ესა ის სტუდენტის პერიოდი როცა თქვენ მაქსიმალურად უნდა გამოიკვლიოთ თქვენი საკუთარი თავი. ხო, ანუ იმას კი არის ეს სოციოლოგია განაცხადა. თქვენ გაინტერესებს თქვენი შესაძლებლობები სოციოლოგიის მიმართულებაში. მე მაინტერესებს შენი ყორა ჩაჩაჩა ცეკოს. მე ვიცი რომ შემიძლია ქართული ცეკო, მე მაინტერესებს შენი ყორა ჩაჩაჩა ცეკოს. და არანაირი შეზღუდვა არ არსებობს ზომიერი მეთოდო ამის კეთება არ შეიძლება. ჩვენ მოგვიყვეთ კულტურიდან 90-იანებიდან როდესაც ყველაფერი სისხლი იყო ჩაჩაჩა რომ ციყვა ჩაჩაჩა რომ მეთქვა ჩემი ფიშა იყო თემ სკოლა და ეს აღმოჩნდა ყველაზე კარგი ფიშა დედამიწაზე და მისაღები ჩაჩაჩა რა სხვა იყო რომ საოცრად და მიგმეტეს იმისო დაიყო რომ აი კრიკოტი ასე თქვა იყო და რომ ეს საკითხი და როცა პროცესი უნდა სიკვილის ყოფას სოციალური სიკვილი რომ გამასვლელებდნენ საიდანაც ხო საერთოდ საშინელი ეს უკვე ესეთი შეზღუდვები მოიხსნა, თქვენ შეგიძლია ჩაიცოთ რაც გინდა, იაროთ მეცნიერ წრეზე რაც გინდა, დაუკრათ რაც გინდა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე კარგი შანსი და მე მიხარია რომ საქართველოში ისეთ საზოგადოება დანამატება და შეფება მომავალს მომავალშიც, თუ რამე გასაკეთებული ტოტალიტარული სისტემა დაიყო ყველაფერს გარშემო, მაგრამ პოსტფაში ჯემაკეთები მიდიოდა და ეს არის ძალიან კარგი. ეხლა თქვენზე არის როგორც სტუდენტებზე და რატო სტუდენტებზე და აკეთებენ ხოლმე სტუდენტებზე არის. ახალგაზრდობა არის ძალიან კარგი რამ ერთი რაღაცის გამო, გამოცდილების გამო. მე თანაა გამოცდილება წარუმატებლობის, უშე შეზღუდული რაოდენობა გამოცდილება წარუმატებლობის, თქვენ გაქვთ რისკის საშუალება. არისტოტელეს აქვს კარგი კომბინაცია, რა არის ახალგაზრდობა, რა არის სიბერე და ის რაღაც სამუშაო. ახალგაზრდობა ის მუდმივი იმედის პერიოდი არის ამ თქვენ რასაც გაქვთ იმედი გაქვთ რომ შედეგი იქნება რა მიღწევთ მაგალითად კაკაკი გოგო რა გიჭა და ეს რეზულტატი ჩემი შესაძლებლობა ჩემი ხელფასი ვიცი ჩემი გამომეტყველება ისიც და ჩემი მეტყველების უნდა ის და ზუსტად ისო აა შანსი არ არის რა მიხნევ ამ დავაკეთეს ციფაზე მაგო რასა მილიონერი მას რო დავუწყო პრაჭვა აქ არ გამომეტყო მეორე პაიმანზე დავხარჯავ თელფულს და მის პაიმანზე კრედიტს ამიღებ მე გამიგია საფს და ჩავდედიცი შედეგი და დაწყებ და ახლა ეს უფრო უფრო აბარა აუტიკო ჩავდედიცი შან იმედია სუ გაქვს რომ არიცი წარმოადგენლობა არა სამიმართულებით ნახა სიბედე უკვე შენიცი ძალიან ბევრი წარმოადგენლობა და ერთადერთ რაღაცში არის მოგონება და ამიტომ რისკზე აღარ მიიღრა უფრო აი რაც არის ეგ იყოს და კარგი არის აი რაღაც მოყვები ამბიციოზ იყოს სტაბილურობა ეს შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ სტაბილურობას ერთერთი ამიტომაც სიბერესთან ერთად იკლეს კრეატიულობა იკლეს სამბედაობა ყველა იკლეს და გინდა რომ იყო კარგი ტილა იყო მეტად პოლიტიკაზეც ეს აისახება ძალიან ხო ამ ამორჩეველი რომელიც არის სტაბილურობისგან თუ შეიძლება უფრო მეტი ამორჩეველი ასაკში პროფეში უნდა ის და ამ რაღაცა თამაშთან სტაბილურობას არის ის უკვე არანაირი ჩვენ როგორც აი ავაშენებ და ვარსკვლავებს რომ ეს იყოები ფიქრობ არ ფერა გამოვარდა ტები სტუდენტებს ამის უნება გაქვთ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვა რომ აბარა ფარეზე ხვა გაქნო აბარა ფოზე ზეკ ავაშენებ რაღაცა ახალი უნივერსიტეტი ან შეცვალოთ უნივერსიტეტში განლაგება კორპუსის გადმოვიდა მეტყვა შეგიძლიათ ამაზე ფიქრი
და არანაირ შეზღუდვა არ არის თქვენ შემოიქმნ შეზღუდვა სამის წარმომადგენლობები დახება ხო მაგრამ ისე და ისე მაგ პრობლემას ვასწრებით თავალია მოგდება ნეურონა ეგეც მნიშვნელოვანია ეს ვთქვათ ორი სექსი ჩაგიტარებული შენ რაღაცა ჯერ კურსებზე ხო სამი კლუბი იყო ჩვენს უნივერსიტეტში და როგორი კურსი გაიგეთები ღონისძიება ოთხივე კურსები მოვიდა და ამას თავს დავდე შეიძლება ერთ დაზიანებოდა შეიძლება მოხდა ან უბრალოდ ეკონომიკის თემა დაინტერესებული წასულა იყო ნეურონა მოვიდება ინტერესი რაღაც აქტივობის მიმართ და შესაბამისად მოვიდება ინტერესი საკუთარი თავის მიმართ თუ ყველაფერი ისე წავა ჩვენ ძალიან საინტერესო კულტურა იქნება ინდივიდების შემსრულებელი და აღარ იქნება ესეთი მასობრივი, როგორც დღეს ხშირად ვისახება ხო, ხო, ნელა ჩვენ შევხვდებით ძალიან ბევრი სხვადასხვა ინტერესების მქონე ადამიანების სკოლას და ძალიან ძალიან კარგი განვითარების სკოლა შემთხვევაში. და ერთი ბოლო რაც შეიძლება იყოს არის საჯაროობის საკითხი, რომელიც ასულად განიხილოთ აქ ჩვენ კლუბების და ასოციაციების ნაწილებების მშობლებზე ნაკლებად ვისაუბრეთ. და საჯაროობა არის დამნიშნული, რომ ეს რა თქმა უნდა საკითხი იყო ორი ვარიანტი, ან უფრო კლუბისთვის ან უფრო საჯაროობა. მე ვარ ყოფ საჯაროობის მომხრე, იმიტომ რომ თუ რამე გაქვს საქმელი, დღესაც მაგაზე ვფიქრობით, შემდეგ რამეს, რომ ისაც არსებობს, ის არის თქმული. ცოტა ისეთი მეტაფორა რომ მივამოთ, გასულ თქვენ არსებების მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო? ზოგადად აზროვნება ხდება სიტყვებით. თქვენ ვერაფერს ვერ იაზროვნებთ, რასაც ვერ იყვით. აბა, მოიხდეთ, ან რასაც ვერ იყვით, წავალთ ხო ცხენი ბალკი, რაზე და ეს ვიქ. ცხენზე იყვით მე. ხო. არც ციკლოპ უნდა ზარდი. ცხენზე რა ვიქ. არა, ვიზე რა ვიქ. ეს რა არის? ვერ ციმა. ხო. შაბუანდა. ან ნახეთ თუ თქვენ ფიქრობთ რამეს თქვენ ახლა ფიქრობთ სიტყვებით მაგრამ ასალები თქვენ საკმარისი არ აქვს მაგალითად შეიძლება მონანიერო წარმოიდგინოთ მე შეიძლება რაღაც სუბი გავაკეთო და შემდეგ თქვა რომ ეს არის ძალიან სუბი მაგრამ არ მომაკვდეს სანამ ამას არ ვიტყვი ხმამა და ამას სხვა ვინმე სანამ არ გაიგებს და მე უკვე გამოდის რომ ეს შემაცვლე ბაზრი არსებობას იმასაც მე ვიცოდი მე სანამ არ ვიტყვი რომ არ მკვლელი სანამ ვინმე ამას არ გაიგებს იარაღობრელი. ნუ ჩემთვის ვიციო ეს არ არის საკმარისი. ფოტონ სიტყვაში ნაფიქრი აზრი ჯერ არის სიტყვის კონე ნათქვამი სიტყვა ის იძენს უკვე სიტყვის რასაც სიტყვის შენ. და ზამიშმარის ამ მე შეიძლება ზამბიროს ფიქრობდე მაგრამ სანამ თქვენ ამას არ გეტყვით ის ველი არსებობს და სანამ თქვენ ამ შენ ნათქვამს არ გადახარშავთ დაჭრით დაბომბავთ არ ვიცი უარყოფთ და გაასამწორებთ მე ის სამეცოდინება მართალი ვარ თქო ჩემთვის როგორც ოქარტო ხო ამიერ გულში მღეროდაო ხო ეს კიდევ უცოტ მაგასაც შეხსან გულში მღერი და რა ეს არ არის სიმღერა გულში რაღაც ეს ფიქოთ ეს არის ფიქ კლუბი ძალიან კარგი საქმიანობას მიწევს ეს ძალიან კარგი მაგრამ გულს უნდა ქონდეს საშუალება რომ ყოველთვის ღია იყოს საჯაროობისთვის რომ ადამიანები მოგების არ არის თქვა ამ გულს რაღაც ქონდეს საშუალება რომ მოვიდეთ ჩვენ შეხოთაზე ხარაფები არ ლეგალური არ გითხოს იარდე ისეთ არიწოთ, რასაც სხვა ვერ გაიგებ და ამიტომ არ გეშინია, რომ შესაძლოა საჯაროობა არის, სწორად ვერ გაიგებს, ან არ გაიგებს, ირიქით საჯაროობის დასწრებულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ზუსტად ჩვენი იდეების გასატესტად. თუ ჩვენ ვიქნებით დაკეტილნი, ეს არ გასაგებია საბოლოო საბოლოოში. დახურულობა არის მაზრის მკვლელობა არის, ხო? დახურულობა შეიძლება ნებისმიერი კლუბი მიიყვანოს ამ პარტავნების არ ვიცი მე კულმინაციამდე როდესაც თქვენ 4 წლიანი ინტენსიური მუშაობის შემდეგ დაიშლებით იმას რომ თქვენ ხართ ყველაზე კარგები უხ რამდენი მუშავეთ რამდენად გამაგრები ვართ მაგრამ ვინ იცის ზუსტად იმ ამერიკულში მღეროდა თემა ვინ იცის თქვენ მაგრამ რას გამაგრებთ თუ რა ერთმანეთს მოხდოთ ამ უნდა მაგას აბა მოაწონეთ უცხოებს თავ ხო ეს არის საჯაროობა ეს არის ტესტი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის დებატები და რა საერთოდ საერთოდ აკეთებს საფჭოში შეგაწოდეთ გარიჟებოდა დებატებს უფრო ეხლა წესობა ჩინეთში და წავედით იმაში რა ქვია პარლამენტის სანახავად პარლამენტი ნიშნავს აქვს სადაც ტიპები ლაპარაკობენ ხო პარლე ანუ ლაპარაკობენ ისე გამოგვეთ შემასწავლოთ თქვენ როგორც არის ხა კლასიკურ დემოკრატიულ ხანაში ნუ მეც პარლამენტი მარტივში მივედი რა ხდება
cena da ძალიან ბევრი სკამი გაშენდა. ძალიან პარლამენტი ის იყო ფილარმონი. კლასიკური ფილარმონი. რატო? Ну и гаровина писал лапарагопс и полупров дальше. Камодиан партии сцелеты и тмен, а я еще я говорю, это карли, а у кого-то дальше, ну и гамон не понял, у нас прям, а вам шуги я его, ууу, а вот там сейчас у меня талки, сколько талки, сай, вон там лица, что я говорю, парнися, шавашча, а че часто, это колеша, это плохо, с колеша. Да, мам, да, и кого, а он на фото, и кто-то, а он там, если мы с вами писали, было это, с утра, с вами, сара, саджаро, გადაწყვეტილება რაც ჩვენ გვინდა რომ საქართველოს შადეთებიან მოხდეს ანუ დაიხსნას დისკუსია ამასაც სწავლა ჭირდება და ის რომ ჩვენ ამაში ვართ ჯერჯერობით ძალიან უკან ჩანს პოლიტიკური დებატების დროს ესეც არის საჯაროობა და ნახეთ აი რა რა ხდება კონკრეტულად პარლამენტზე წამოიდგეს ადამიანები რომელიც ადრე იყვნენ საჯაროების ნაწილი მაგრამ მსახიობები რომელთაც აქ რა თქონდა გამოცდილება საჯაროობაში ყოფნის მაგრამ ორი გამოცდილება ხო რა ჰეი რაღაცა აი შემოვა Nu este cum ar fi să ajungă. Nu, mai este să fie tot, ne? Nu se poate în Parlament și vedea sunt pietru, Parlament e când debate pa, debate pis, culturis, absolut tot completul prava să țes. Asta spui ea, putier pati pis sema, s-a pus uetul. Putier pati pis sema. Pe ore, s-a e cum interesis, ție pis suvin. S-a cum debate și așa, eu ne, era să-i stala în zonă, iar am spus, ne? Idei s-a fixire pa, dar și dacă pe pa, ce-am suvin, ideea și ideea și lucru. საქართველოს ხდება კატასტროფა. ხო, მაგრამ პარლამენტში. რომ შევიდა პარლამენტში, მაშინ შევიდა. ხო, დამისად საქმე აი, ალბათ. ვინ საქმეველი შევა პარლამენტში შევა საბოლოოდ. და საქმეული სამწუთ შევიდა, ანუ ეს არ გამოზოგადებ. მაგრამ ფაქტია რომ ძალიან ბევრი უბრალოდ არის ის როგორ უნდა ილაპარაკოს, ანუ იმაზე რა საუბარია, წובה. მაგრამ ხო, არის ის მასში რომ ცინავები სულს არო, ხა აფრიკა და აფრიკა. ასეთი აზრი, რომელიც ძირეჭოჭოს გაატარა, არ ყოფილა ყველა სტუდენტ ფაშისტური
Ai
Să dau.
ეს არის დასახოსი, მაგრამ საქართველოში ისე ვთქვი, რომ შეიძლება კლიენტებს გამოვთქვათ, გამეთქვათ საერთოდ გაკეთებული, გამეთქვათ გაკეთებული ისე დამოუკიდებლად. საფრთხის დაავადება დაწყებული, ნებისმიერ ან პოეტი გაკრიტიკებული, პროტესტი გამოხატული, დაგული, დავადებული, ყველაფერი აქტივიზმია. ეზოს დაავადებაც და ის უკრაინისთვის ბრძოლას და ასე შემდეგ. Amitor, tuen mesis, zneli, შეიძლება amitis, am konkretula, tuen gerti ta mumi hvilet, tuen shek bubo didi siya ga, desi svalian te aris, shamuzeri sati ki bakpe ugele, tuen ai amatian rumeni meshi tuta konansiri ugele sva, tuen mota tuen ikide sva zan, upas, apai tu zolbar den, nabit den, rasho gui gust baze, eset misi akte ugele, ki boda, zomsa zi, tu suami skolota da, suki zara zara, tuan, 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 Normalist, am dat, și există o cum să grabe tot, uite, s-a întâmplat, am zilit, abia că eu vi la ciocă la mici, deci tu auzi dacă trebuie, mă gata. S-a comunicat cu pont și mă nasc eu, mi-e rău. S-a comunicat cu acces dacă trebuie. Comunicat cu martiris. S-a comunicat cu acces dacă trebuie, că mă cred de bai să este și activism, să vă lăsă de lucrat. Acolo, nu? Tot. Mohaise, Hohan, Svazvazazan, Filantropia, Situația, Sucet, Cen, un șol, un cam mobil de la Sucoșit, pe care era Sragheta, da, și s-a cartul și este pe locul ăsta, cum s-a făcut, da, nu, scuze, este pe locul ăsta, ca Dragitsche, ca Murische, da, este pe locul ăsta, pe locul ăsta, este Aris, pe locul de finanță, pe locul ăsta, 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 Universitatea studenți, pe la zi martie, ce o fiu, da, că este pe tre, și e pe locul ăsta, pe la zi martie, pe locul ăsta, pe locul ăsta, am imaculebit esetic modă, misi filantropia, știu așa. Mohar se opa, ales o desa ce nu văd ragața proiect și ierturi, sunt afinești, dar mele, a arată la proiectul să mă nasem pe oameni. O dată e și este pe tot sistem, Mohar se duce, cum mele este de aia, și este ceva. Cea fi de data la urmă, la regiune, este la exemplu, din antropia, de cum e cu Mohar se opa. Mohar se opa s-a gătit la tunda, ce de bani este rău, în 10 ani, s-au auzit și bani, hage cu toată istosul, ragața, prezi, dar mă de ca, că tu s-a zis și eu. Ardi,
კარიერა, ან პოეზია კარიერა. საერთოდ დარტანიანი, დაწვა ერთად იქ რაღაცა წავიდა ვარდები დავით კონსტანსას მიერთვა და ეს მე წავიკითხე თუ მალადეს დარტანიანი. აი თუ მიდა კონსტანსა ეს ცხენზე უნდა შეიძლება წახვი. ეს ისაც უნდა შემოჩივს ან ჩემი ცება უზნაზე რომ გამიდიდა ან საერთოდ შემოდის ცება, მიზანმიმართული ცება ჩემში, საერთოდ გამეორება, განათლება არის ის, რომ ჩემში შემოდის ეს გამეორება, ხო? განათლება და ეს თქვენ კითხვის ნამოსები საზოგადოების მოღვაწეობას გადაშედავთ და დაფიქრებით იმას, რა საკეთები ის რეალურად. ისინი ქმნიან ქართველობას, ან რა არის ქართველი, ვინ არის ქართველი და ეს ილია ჭავჭავაძის სახელო, ეს საქართველოს ქართველი ბოლო. შავში ვიყავი, შავი ვნახე, სადაც ვიყავი იქ კახეში კახელი ვნახე, მაგრამ ქართველი ვერსად ვნახე და იწყებენ ქართველის შექმნას მისი სკოლით და ეკლესიით. პირველი სადაც დაარწეს იყო, რომ ძიღო უნდა გაიყოს ქართულ ენაზე აღარდენი და სკოლები უნდა იყოს სკოლიდან გავრცელებული. ეს სკოლების ერთიანობა გვაძლევს ჩვენ ერთ მოდელს, გასაშენ სულს რა იყო ქართველი. კახეში შესწავლენ სხვა ციგნები, იმერში შესწავლენ სხვა ციგნები, ჩვენ ვიყავი სხვადასხვა. როგორც კახეში და იმერში შესწავლენ ერთი ციგნი, ჩვენ ვიყავი ისიც, რომ ვართ ერთნაირები, ერთი. ანუ განათლება ქმნის იდენტობას, ქმნის მეუფას, მაგრამ ეს ზოგადად რომ გადავხედოთ ადამიანობით, მაგრამ ექსისტენციალურად რომ გადავხედოთ, ის პასუხია. რაც არ შემიგვიმირით შევედებენ, ეს უკვე თქვენი არჩევანი არის. საბოლოოდ მე კი სკოლამ შემქნა, მე ოჯახმა შემქნა, მაგრამ ყველანი მიზნებით და მე ვიყოდე გარდატეხის ასაკი, სტუდენტობა ამით არის მნიშვნელოვანი, რომ შენ დაიწყო ძიება. ძიების გაჩერება არის კატასტროფა და ეს ნებისმიერ ინტერნეტის საფრთხე არის. თქვენ შეიძლება დღეს აღმოჩნდეს შეშმაიტებები, რომლებიც იყოს ძალიან კარგი თქვენთვის ამ მომენტისათვის და იბრძოლოთ მათ დასაცავად, მაგრამ ხო იგივე შეშმაიტებები თქვა, რომ ეს იყო უაზრობა, ამ თქვენს ამ ბრძოლას შეხედოთ როგორც უაზრობას და გააგრძელოთ გზა. გაჩერებული გაყინული ტიპი ადამიანი, რომელიც ყოველთვის არ ეცებს საკუთარ თავს, ის ფუნდამენტალისტი არის ყველაზე ცუდი გაგები, ის შეიძლება შეაკეს ვიღაცას ამ თავისი თავის დასაცავად, რომ ჩემი იდენტობა დავიცვა, ჩემი მეუბნება დავიცვა, მაგრამ როგორც ესე ძალიან უაზრო შრომა არის ეს, რომ ცვალებადია ყველაფერი და საბოლოო ჯამში. ძებნა არის ფიქრი და ანუ შენ ფიქრობ, შენ საკუთარ თავზე მიდვარდი ამ საკითხსა, მაგრამ ძალიან არ გაგვიგდებ ისე პოეზიას ყველაზე ნაკლებად მიმართავ ამ შემთხვევაში, როგორც იყოდე უბრალოდ რა მიყვარს მაგალითად, რა მიყვარს მე. აი, რეკლამას გადავიმუშავე, მაგალითად იქნებოდა საკითხის შედეგები და აღება. ეს არის ყველა ჩემი გადაწყვეტილება. მე თვითონ დაბრუნებული პროდუქტი, რომელიც უკვე კალათში მედო საყიდლების დროს და უცებ დავფიქრე, რომ ამას მე აპლიკულობ. ანუ საერთოდ შეიძლება რა, გარდა ისო უბრალოდ შეჭამო და ცოტახანი ვიყო რუსულის სიტუაცია. ეს და რუსულის სიო ჩამდა და სულ ზეკუდები რომ გიშივა რა. მე არა ვარ რუსულის, ეს რო ჩამო არ გავხდე რუსულის დავაბრუნებულობა. საერთოდ შეჭამდა არაში. იმით არაცი. ან მშობლებთან საკუთარი თავის ის არის შეკითხვის დასმა, რა მინდა, საერთოდ მივიდივარ, ხო? ვისი სწავლა გინდა, მაგრამ მე სულ მომწონს, აშკარად ეთქვა, ძალიან ბევრი ადამიანს უნდა საერთოდ უნდა სწავლა. და უმია, აძლევს წად ჯერ შეგვიწვი, ხო? ის ამდენ მე რა წინ რა არის და მე კიდე. ბატონო? არ უნდა აცე დიპლომი არ უნდა, არქირი არ უნდა, რატო ხარ სტუდენტი? ან ვიყავ მე ეს პასუხი, ვინ არის ჩემი გამოვლინებები? ეს მე ამ შეკითხვას დაწერ რაც მე შეკითხო და არის ყველა ეს ჩემი გამოვლენა იყო სტუდენტი ჩემი. ამ შეკითხვის ქვეშ და ისახსნა და დავსვა და ეს მუდმივი შეკითხვა და სწორად ის მე დაყენებული შეიძლება თავი შეეწოდება ხო ამ საზო შეიძლება თავი შეეწოდება. ანუ ალბათ ეტყვა ის მაგალითი რომ ამის კარგი მაგრამ ალბათ ეტყვა ყოველს უნდა პასუხი გასაგული ზვიიყო. მაგრამ როგორც კონკრეტულ შემთხვევაში ამ ყოველთავი მიხვდა მისი ცევა იყო სხვა ვიდრე ის იყო დაბინული წესის მიერ და დასო შეკითხვა. მინდა თქვა რომ მე ვიყო ის რაც მე ვარ, თუ შეიძლება შეგვი ბუნებრივი მოეჭესები მოედანა და ამბობა. ბევრი დავაჩე მის ინტერნეტით და ეგ ალბათ. ყველას მარტივი ამათი ეჭი დავე, უკავე თქვა რომ ის ისე დავდე ყველა კონფლიქტი იქნება. მაგრამ ის ეს გამოთქვა ჩემი მეგამოვნება, ჩემი პოზიციაზე არის ვიდრე სოციომის აღქმა ჩემი ან სოციალური მოვლენები მე უნდა მოიქცე. და მე გამედავა უნდა, ერთო ძნელია იყო მე. ვიდრე ჩვენს მარტივი შეშმარიტება, ჩვენ ყოფნარი ყველაზე ადვილი, ჩვენი დედობა ჩვენ. მაგრამ არ არსებობს და ეს ჩვენი დედობა მოგონილი რა ის მე, მაგრამ ერთო ადვილი. ამიტომ ბრძოლა გამედავა ბევრი ცოდნა და განათლება როცა ახსენეთ ერთი რაღაც არის კიდე. განათლება ძალიან ბევრი რამის შეიძლება ნიშნავს, ხო? აი თქვენ ხედავთ
ცილებს ეს საშუალებას რომ აი ჩვენ განათლებული უნივერსიტეტი ან უნივერსიტეტი ვცოდა და ციკლთან ვაკავშირებთ განათლების ცნებას, ხო? არის ხონდა, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ვიტყოდო ალბათ ქალო განათლებული იყო ბევრად, ვიდრე ბევრი ნაკითი ადამიანი მიხვდეზო დიდალბათო ალბათ ქალოს ერთი ციგნატონა საკითხული და ალბათ ძაებითაც არის, ხო? განათლებულობა არის სწორედ მე ესე შემთხვევაზე და შეიძლება მე გამარტო იეკატორაზის თეზა სანქლის ხელში დაჭერა არის ყველაზე კარგი მეტაფორა სინათლესთან არის ესე დაკავშირებული რომ შეიძლება მელოტარში სანთელი მიჭირავს მე განათლებას არის სწვისმიერ განათლებული გზა რომელზეც ჩვენ დაიხარ ესე შეიძლება სანთელი დაიხარ ესე ნიშნავს რომ შეიძლება იჩვის გზა საიდანაც უნდა წავიდე და როდესაც პროჟექტორი ან სინათლე მიჭირავს სხვა ისინი მიმინათებს და სადაც მიმინათებს ვეიკულა ვიარო ესეთები ვარ ჩვენ ყოველდღიურობაში მიმინათა სუპერმარკეტში ამ ჩიპს ბრუსელის მაგრამ მე ჭამ ამ ჩიპს მაგრამ მე მას განჭა მე თვითონ ვანახე ჩემთვის არის კარგი და ყველაზე მნიშვნელოვანი განათლებული ადამიანის თვისება და ამ შემთხვევაში ჩვენ დავაკავშირეთ ჩიპს და დავაკავშირეთ განათლება ცოდნას ძალას არისტოტელეს მიხედვით თუ გავკვირდით ამაზეც მოგახსენებთ ბარი თუ განადაიღალეთ არისტოტელე ამას ეთქვასაც რომ ძალა რეალური ძალა მდგომარეობს საპირისპიროთა გაცნობიერებაში და საპირისპიროთა ცოდნაში. მაგალითად, ექიმი არ მხოლოდ ის არის, ვინც იცის რა არის ჯანმრთელობა, არამედ ის, ვინც იცის რა არის ავადმყოფობა. მარტო ის, ვინც იცის რა არის ჯანმრთელობა, ის არის ჯანმრთელობა, მაგალითად. რა მეც არის ავადმყოფობა, ხო, ანუ ცოდნის სიმპტომები და მოგებას შემდეგ. მაგალითად, მიქელანჯელო, რომელიც აკეთებს რაღაცას, მან არ მხოლოდ იცის რა ფორმა უნდა გააკეთოს, მან იცის რა ფორმა არ უნდა გააკეთოს, ან ორივეს მოიცავს. ეს არის შენი ძალა. ექსპერიმენტ ძალა ესეთი არის. ძალის არსი არის იყოს ორივეს მომცველებს, ეხლა ცოდნის და არცოდნის. რეალური განათლება, რომელიც მე მესახება, როგორც ძალა და განათლება არის ძალა, ეს არის შენი ცოდნა, საპირისპიროები და ყოველთვის კონდეს არჩევნების საშუალება. ჩვენთან ასაც ხშირად ჩვენ განათლების დეფიციტს ვაგრძელებთ ხოლმე, ზუსტად ეს არის ამ განათლებას ადამიანის ფიქსება არის და რა მისი შეძენილი რაღაცა შეძენილია. მოვიდეთ ნიშანთვისება არ არის რა ეს არის მისი უკვე ხალისობრივი ნიშანთვისება მაგალითად როდესაც სიტყვაზე გეი და არა გეი სკანდალებს ამოიწვევს რა ან მე თუ არასდროს გეი არ მინახავს მე ხარ ვიცი მე ვარ თუ არა გეი მაგალითად თუ იღასა კონსტანტ ფალერი არ ჩარტა მე ვარ ვიცი და მაგრამ მე სიას და რომ მომი არ ვარ გეი ან მე მაქვს ცოდნა მის შესახებ რაც რეალურად არ ვიცი თუ მე ვამბობ მე ვარ ქრისტიანი სიტყვაზე ეს არის ჩემი ფისება. მაგრამ მე არასდროს ბოზი არ ყავს, თუნდაც ნაცები ნანახი, რომელსაც ყავდნენ და მე არ ვფიქრო გაჩერდეს. მე არ ვიცი, მე ვარ თორა ქრისტიანი. ანუ მარტო დაქვა, ეს არის მარტო ცალსახობა და მე თუ ყველა ბოზს გავაკეთებ ქვეყნიდან, იმის დასაცავად რომ მე ვიყო ქრისტიანი, მე ვიკლავ შესაძლებლობას, როდესმე მაინც ვიყო ქრისტიანი. იმიტომ რომ ბოზების გარეშე არსებობენ ნანახი, ქრისტიანი არ არსებობს. ძალიან რეგულარულია, მაგრამ დაახლოებით ხოლმე. მე უნდა ტესტის ქვეშ ჩავარდო ჩემი ცოდნა, ჩემი დავტესტო. ტესტის გარეშე მე არ ვიცი ჩემი თავი. ძალიან სუსტი ადამიანები და მეც შეიძლება ვთქვა, გამნათლებელი ადამიანები მარტო ეს ახლა მენელეს ცდილობენ საკუთარი თავის იმ ერთი, მარტო ერთის შექმნას და მეორის განათლებას. ანუ გეის გავანადგურო და ჩვენ გვეცოდნება რომ მე არ ვარ გეი. აი რა ეცოდნება, მე პოსტამდე ამასულა იმას რა იყო გეი, რა არ ვიცი სადაც. მე მოვა დავაკავოთ პოსტიპები, ხო? მე ვიყავ შესაძლებლობას რომ ის ვიყო ტოლერანტი. აგერ თქვენ ხეს რაღაცა თქვას ხანდეს შესაძლებელზე ებრაელები როდესაც აუძალეს ლოცვა და თქვენ რომ ყველა მიოცეს თავის თავისთან. თუ ყველა ებრაელი თავის მის ლოცვა, თუ ყველა მუსლიმანი თავის მის ლოცვა, თუ ყველა გეი პოსტიპი სულიერ ადამიანი თავის მის იქნება. მე სად ვიქნები? ორი საწინააღმდეგო რაღაცის გარეშე მე არჩევანს ვიკლავ, შემთხვევაში ვიყო ქრისტიანი. ამაზეა საუბარი. განათლებულობა არის ეს, განათლებულობა არის ეს, არის ეს, განათლებული ადამიანი არის, თუ ჩემთვის არსებობს მარტო რაღაცა, წყალი. და მე მინდა სამყაროს რაც მარტო წყალი არსებობს. არჩევანი უნდა არსებობდეს და ამ არჩევანს ამ დროს შეიძლება. ეს არის განათლებულობა. სოდვისთვის საშიში ადამიანი არის. და ზოგადად რომ დავარ მე და როგორი უნდა ვიყო მე საწოს საწოს გაბედული ხარ ყველა შემთხვევაში. შენ ყოველთვის შემოგავს შენთვის ყველაზე მიუღებელი რაღაცები შენ სივრცეში და ტესტავ შენს ღირებულებებს და ეს არის შენი განათლებულობა. ამ შენ უშვებ ყველაზე რადიკალურ
დიას იმისთვის რომ ის ორივე კონდეს რომ შენ იცოდე რომ ყოველთვის მიგავაკეთ არჩევანი ჩემთვის სასიკეთოს სასარგებლოდ ასე თან რა თქმის საჭირო თუ შენ ერთი მხარე ძიან მოსდე და დარჩი მარტო სასახობაში სასახა ადამიანი განათლებულს არ დაუსაჭირო მაგალითად ხო რომელიც სამყაროს უყურებს მარტო ერთი მიმართულებით მაგრამ მე წავიკითხე კანტი და ყველა ერთი სამყაროს მოსწული კანტის მიხედვით და მე აღარ წავიმართე ფორსულაციით ის არ არის განათლებული მას არ ყოფილ კანტისაკ ები ჩემო წაიკითხო სხვა კანესტეტიკოს და აღნა რეჟიმის იმის რომ კანს გადა თუ კანს გადაინდომენ გადაიწონდება თუ რომ სამამიყნება ესე გაცაცო საკუთრა შენ ამდენი კანტი არ არის ის რომ სუ ტესტავს კანტიანელობას და სუ იმაჟოს კანტი მასში ები განათლებულ ეს ეს ღიობა სამყაროს მიმართ მეტი არა და მინიმუმ არის ღიობა სამყაროს მიმართ ყველაფერმა დაუშვა და შენ როგორ გავედი მე ამაში მოძრაობ და აქ მინახა შენ ნამდვილად შენი რა ხოლო ყველაზე მარტივერეს იყო ისაც რაც აღჩნდა მომენტში. და რაც უნდა ფოტოს რომ იყოს და რაც უნდა მეზობელს რომ იყოს მეორე შეფერეს ეს რომ მოიყვანოს და შეკაში მოიყვანოს ყველა დენიელი. მაგრამ ის იქნება ფორამე ეს არის ჩემთვის უცხო ხო? ამიტომ ერთი გაერთება მარტო და მივიღე უშიშარის ეროვნული ყველაზე რადიკალურ თქვენთვის მიუღებელ სამყაროში ეს არის ჩემთვის გარანტირებული ბავშვი. Dar nu garanti, nu are nici un dar asta se proiect mai simplu și nu se compara. Așa, tot ce am făcut, Microfonul e ceva tot ce tot. ეს არის კონკურენციული საჯარო სიტუაცია, რომელიც შეიძლება გაზრდეს. აი ამ
გათავისუფლეთ ზემოქმედ დავაჭირე, ანუ მე გამოვდი შენ ხარდაჭერა, ხედველი ვარ, მე ვიცი რომ ეს არის პრობლემა. Ethernet, Ethernet, Ethernet გიგდებს, მე როცა ზუსტად ისე ეს არასდროს არ არის მიუსველი, მაგრამ ზოგიერთ მომენტში შეიძლება მომდის ეს დააჭირე და შენ. Ანუ რეალურად 10 მილიარდი Facebook-ის იმაქტიობა სადაც შეიძლება ადამიანს თქვენ თვალს. Ანუ რეალურად შეიძლება მე მაგალითად ფაბასთან ევრომეის პირად საუბრობ ეგურების სხვა სიმაგრეს აბსოლუტურად სწორია. Da, Facebook-ზე აბსოლუტურად სწორია. Facebook-ის თავისუფლებას თვას შეიძლება რაღაცას ანაზოს არ იყოს შეურებული ყოველ ეს საჭიროებაში მაგალითად. ხო, იმიტომ რომ ამას თავისი დაგვრთვა, აქ არის პირდაპირი საფრთხე, მაგალითად ერთ-ერთი თემაზე ადგილი და ეს ისწრის, ხო, რომელსაც მე ვერა გავაკონტროლებ. ანუ სამ პოლიცია მოაწვა, მე მეორე ყოველში მოხდება და მე ვიბინოთ მე ეს კეთდა გარეშობა პლატფორმას. და Facebook-ზე ეს არ მარტოა ხდება მე ფასიქსზე, ვისიც ამას ეს გავანცხა. უშური სიტყვით გინება ცნობიერ ხალხის მიერ. გამედაობა ეძლევა ყველას თავისებურად, ასე ვთქვა. ერთი დებს შიშველი თავისუფლებას, მეორე დებს რაღაც აქტიურ მოწოდებებს, რაც პოლიტიკურად და სწორედ ფიქრობ, რომ აგრესიულ მოწოდებებს მაგალითად, რომელსაც ეს ყველაზე ფაციფისტი სიამბიშია, ეს უფრო ფიქრობ, რომ ანგელოზი არის. იქ Facebook-ზე უფრო გადაიდება და ახლოსაც ყველას ახლდა. დათავისუფლებს რაღაცეებისთვის, მაგრამ ისე და ისე ხელები ხალხის კარგია, მაგრამ კარგი იქნება თუ შენ საჯაროებას დაახოცე, კონკრეტულ ჟურნალისტურ საჯაროებას დაახოცე უფრო ტოპშოუებს, მაგალითად დიდი Facebook-ს. Deci dacă vrei, toată ziua ține de asta, sau cartul de elba, stai mai tare, s-ar nu gerelia, tu când ești el, se anumele mei, e un lapse, în sine, se n-a fost, rom, Facebook, se acomete pe el. O să fie un acomete, Facebook, se am surat, se da mereu, din usa tu, ca pe sine, se rom, oba mă surat, se da la ca și lumea, ca să romele, s-a că da, ca e se rom, s-a îngerat, s-a surat, s-a că tot și e zriabul, ca ramițe era, Ivan, მორ ვიღაცამ მე მაგალითად ბოგოს რამიწერა Facebook-ზე და ეს news-ო. იმიტომ რომ მეტი ხდება Facebook-ზე, ვიდრე რეალობაში. ანუ უფრო მეტი მარტო ხდება Facebook-ზე, იმ საჯაროებაში, ვიდრე საჯაროებაში. ანუ ხეები ბუდოზე ვიდაჩიჩნა, ეგ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ როგორ მოიშალა გაჩეჩი გაჩეჩი ხეებზე ნერვები სელებრიტი თავის და Facebook-ზე ეს უფრო მნიშვნელოვანი არის. Просто это критичка, да, то есть идея, когда создать самоцель, да, цель разных, то есть вот все зафиксировать. Мне виходит, что дасбалансабелия есть разнастайна. То есть он что-то говорит, я говорю, а это самоцель, где Facebook-е. Что нам здесь Facebook, а хай монетарист, что нам нужно гарантировать. Шезева, европейцы там и как бы варны, смотрят Twitter. Twitter это что-то народ, смотрят, как все это, ну, сейчас когда земля тянет, политикосами дасавлечь. А есть нам на Facebook-е комментарии, а Twitter-е комментарии, расмусен, смотрят, мартла есть. სხვა სხვა თუ სხვა ხელსაწყოა, ანუ ის უფრო ეფექტურად გამოყენება და ესეც ჩვენთან არის ეს. ხო, როდის გულს რა ახერხებს ტვიტერზე მიღებას ეს ხო, ანუ უკრაინის ამბები ტვიტერიდან ის ხომ ამ პატარა მესეჯი, ანუ გასაცემა რა თქვა იქა ტვიტერიდან ის და უცნაურია სხვა სხვანაირი ჩამოყალიბდა. მომავალი რა იქნება, არ ვიცი, ეს ძალიან საფრთხე თემა არის, ანუ რა შეცვალა, რა არ შეცვალა, გახსნილობა როგორ გახსნა თუ არ გახსნა თუ საზოგადოება თემები როგორ განიხილება. და საერთოდ Facebook-ამდე მომეწონა ფორუმი. რომელიც შეგვიძლია მარკეტინგ ფორმული არ სწორო, მაგრამ ვიცი რომ ფორმულზე ძალიან დიდი დებატები იმართება, ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და შეგვიძლია ის არის რა, არასომიერი არის ხო, იმიტომ რომ მე შემდეგები ვიცი ხოლმე, რომ აი ფორმულზე რაღაცა დაწერა ეს. ანუ რაღაცა თუხუთი არის ის პროექტი ფორმული, მაგრამ იქაც სერიოზული დებატები არის ხოლმე. ტვიტერი ფორმი, კიდე რა, ლონდონის კლასიკები. ამაზე არაფერი სექსუალური Facebook-ი არის ზოგადად. აი ეს ხო მუსიკა, მუსიკა იყო ისეთი, რა შეიძლება თავის ეს კულტურის სამშენებლო, ხო? ასე. მაგრამ შეიძლება ეს ან Facebook-ი რეალურად პლესიმოლია Facebook-ები კულტურას ასახავს ეს დირექტში და მიგრუებს ძალიან ჩვენთან ზეგები, ჩვენ მე შეიძლება ვიარხო. Facebook-ი დასაც იძლევა, დასაკუთრებულ საერთეს არ აღწევს, პროფაილ პიქჩერი წარმოიქმნება. ხო, ეს უკვე რეალურად უკვეთ ამ საფოტოს სამშენებლო შეიძლება პროფაილ პიქჩერი სერვისში მივიგინები მაგალითად ლაპარაკი სოციალურ არქივებში და შემიგინები თავ შევიდა ხო სერვისულად რა მომენტებში სერვისში მივიღოთ რომ ეს მაგალითად მოყავს ყოველდღიურობი და მან წამოდი ის იმაზე მეტი რა მოყავს ყოველდღიურობი ხო მაგრამ მე ხა აი ეს წინაშე ვქევარ მე ასადენად იმან სერვისში პერანი გრამაცია ხო პერანი დადადო დაყვადებული ვარ სერვისში მე ვარ შიშველი ხო ეს ამდენს არსებობს აქნა გამოდინარე პროფაილზე იგივე ხდება ან Facebook-ზე იგივე ხდება და ანუ ჩვენ
ვიხავთ სურათებს, როგორც აგვართ ჩვენ 20 ვიდეოს, რომლებიც ჩვენ არ გაგვაჩნია და ყველაზე მნიშვნელოვანი და რაც ძალიან საინტერესოა, რომ ეს ეხება აბსოლუტურად ყველას, ჩვენ მსოფლიოს ყველაზე მეტი გასახარისა ფესტივალი. Acum o să aibă, როგორც მას არ ეხება ყველას, ისევე არის ის. ნიშეს არ სხვა ისტორიზე ნაკონომის ყველაზე მეტად Facebook-ს აქტივაში მეხმარება ხოლმე და ზარაფს და შეეს რომ ის რომ ყველა შეუძლია წერა ეს დააზიანებს არა მხოლოდ წერას, არამედ აზროვნებას ზოგადად. ზოგადად პერიოდის ადამიანები შეწყვეტებულები იყვნენ მასის კულტურობით, ის რომ მასა ჩაიგდო ხელში წერა როგორც იარაღი და აი ეს მასალები გეუბნება რომ მე ხომ ის წერა კითხვა. Da, უკვე განათლება თავის მხრივ განათლებულობის ნიშანი, მაგრამ უკვე აღარ არის ეს ასე წერა კითხვაზე მედია საჭირო ისუში განათლებული გეტყვას. ის რომ შეიძლება ეს არის გასაოცარ კარტ ფეზურებ, ის რომ შეგახსენი ეკრანი ფეისბუქს, ქართულად შეგიძლია რაღაცებს დაწერა და მე რამაზე წერ, თითქოს და მეუბნები რომ გასაოცარ ეს ძალიან არის საერთოდ ეს გამონათქვა, მეუბნები რომ ჩვენ აჰა ჩვენ თავისუფალ ანუ სწორდან აპელაცია თავისუფლებაზე, როდესაც თავისუფლება გაგება, რასაც ციფოს მისულა ადამიანი, რომ უნდა დახოცოს ყველა სხვა ადამიანი და იმედი რომ ეს უნდა შეიძლება მეტყვიო რომ ციფოს მეტყვი ვერ შემიზღუდა, უნდა რომ ყველა თანასწორია. ხები, ან Facebook-მა გასაკეთი ის ესეთ შავნელი იდეებს მაგალითად და ძალიან ცუდი არის თავისუფლება, მაგრამ კარგი ისაა ის რომ Facebook-ი ჯერჯერობით ამას ყველაზე ის Facebook-ი თავის ჩვენს ფაშიზმის ყველაზე კარგად და ეს ფაშიზმი ეხება არა მხოლოდ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ აღიარებულად ვახსოვს ფაშისტები ან პირადად მომხდარი ფაშისტები ვართ, თუ დავხოცოთ ყველა, არამედ ჩვენ თავშიც შეიძლება ფაშისტებს ყოველ ხოლმე, მაგალითად არის თქვენი თეატრო, ვინმე დიფიქტია თეატრო, ვინმე დაშლავს ფეისბუქიდან. თუ ერთი ხარდა ფაშისტები, მე ერთი პოსტი, ერთი პოსტი საშინი ერთი მარკეტს აღშენებ, რომ საცხოვრებელი ვარ. ბერლინი ხომ და სუფიქრო, რომ მე ფეისბუქი. მე თუ შეიძლება ფეისბუქიდან საშინი ყველა ადამიანს ის მე არ მომწონს აზრის გამოყოფა ზუსტად იგივე საკეთებ, რასაც ვთქვათ აი საჯაროგიტაციდან თქვი ფაშისტია და სიანდრეში. მე უნდა კონდეს უნარი განათლებაზე საუბრობდე, მე უნდა კონდეს უნარი მოვისმინო ყველაზე მიუღებელი პოლიტიკური აზრიც კი გავხსნო მას. მე შეიძლება თამაში არ შევიდე, მაგრამ მინიმუმ უნდა დავუშვა მისი არსებობა. იმიტომ რომ რასაც აკეთებ ის ხვები ფაშისტები ხო შემსად ისინი ზუსტად ამას ამბობენ, არ უნდა მისი არსებობა მიცოდე. ყველა იყოს თავისთვის. ხო, ამას ამბობთ ერთად. თუ უნდა ბოსო იყოს არა თავისთვის. თუ უნდა რაღაცა გეი იყოს რომ თავისთვის. და მე საერთოდ ამას ამბობენ ხოლმე. და ამას მე ფეისბუქზე ვარ და არას ამბობ. რომ თუ უნდა ესეთი სისულელების ლაპარაკი იყოს რომ თავისთვის, მე არ დავინახე. მაგრამ ეს არის ზუსტად არასწორი მიგო შემდეგ დაინახო და მინიმუმ დაინახე. ვირტუალურში მაშინ არ უნდა იყოს მართლა მარდა. ადამიანი ვირტუალურში ხომ შეიძლება დავითვალოთ მართლა მარდა. ხო, შეიძლება რა შეიძლება შენ ვირტუალურად დაცმენ, შენ თუ შენ ვირტუალურს საჯარო სიხშეს გაცმენ. ანუ შენ პეიჯი, შენ პეიჯი და ხომ არის უკვე საჯაროა, ხო? ანუ ზუსტად იგივე. სამი შეიძლება შენზე მიმეთ მომწერა შეხება წარშავა. მაგრამ ჰოუმზე უნდა ეს უნდა იყოს მაქსიმალურად შეგუდა იყოს რა. იმიტომ საზოგადოება როგორც არის შენი ჰოუმი, ისეთი გაქვს შეწარმოდგენა საზოგადოებაზე რა. თუ შენ დაცმენ შესაძლებლობა თუ მარტო თანამოაზრეები იყოს, ზუსტად იგივე დახურული კლუბი იქნება როგორც ნებისმიერ სხვა რომელიც დაცანოს ხო, სუიცაზე. ჩვენ და ყველაზე შეცდომა და არასწორია თუი რასაც ამბობთ, რომ მაგალითად რომ ამბობთ, რომ არ დაახო ჰომოსექსუალი გოგო, მოგწონს, არ მოგწონს, ანუ არ მოგწონს, არ მოგწონს, არ მოგწონს, რა სწორია შეგვიყოს, მაგრამ ჩემი ორიენტაცია ეგ არ არის. მაგრამ ატანა შემიძლია, ანუ ატანაზე არ არის, არ მაინტერესებს. იმიტომ ამაზე საუბარი რომ მე ის რომ ვიზია ვამბობ რაღაცას, სანიშნავს მის გაზიარებას აბსოლუტურად, ხო? ის რომ მე ვკითხულობ ან პოლიტიკურ საოცრებას, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მომწონს, რა თქმა უნდა, ეს არ მომწონს, მაგრამ მე უნდა კონდეს განზრახო, რომ ეს ავიტანო და დავიტო. იმიტომ სხვა შემთხვევაში არაფერი არ არის, შენ ცოდნა არაფერი არ არის, იგი არასდროს და ეს საოცარი უნდა შეგვიდეთ ყველა დებატებში. მაგრამ ეს საკითხი არა, მაგასაც არ უნდა გავაკეთოს, არ მომწონს გაატარო. ეს კანდიდატი იქნება თქვენთვის, თუ თქვენ დაიწყეთ ამაზე ფიქს, როგორ უნდა ამენიჯებოთ Facebook-ზე თქვენთვის მიუღებელი აზრები, როგორ უნდა უყურო. შარვაი არშევე გამართვა. მაგრამ საყარო არის ეგეთი. თქვენ ხვალზე წაყავთ ევროპაში და თქვენ დაინახავთ როგორ ჩანს სტუდენტი მე არ ვიცი, აი ნიურის ფხალს მაგალითად ლექციაზე რომელიც ეს აუდიტორიას აი საოცრებას უკეთებს ხოლმე და ფიქრობ რომ ეს არ მიახჩო და თქვენ ჩავ. ხო, და მე ზო არ
situația, să vă mulțumesc primii arăși, dar dacă voi, magazin, prin
arizit să pehanzeri cu mușau. Pehanzeri fac care sudui să mușau grafic, ei sunt sunt cam cuart, zițuian, cerbi, senes, gau, cuit, sunt niște erbian. Oameni, dar nu cum sunt, im, milze scrie de mine, și am zis, buhar, milze să și ne reba, hoșe, hoșe, da, ne s-o scars, ce va da, nu sunt nelia, vezi, se văd asta, hoșe, da, de legit, să le împușturi la mai fara. Vizi, prin alia, ce am mehanzeri pe ei. Ata și eu, aș putea da vorba, dar să dai despre interviu să dă tavale mehanzeri, nu s-am ajuns, nu sunt oameni, mehanzeri, istoria, pot copa să mă scrie, nu sunt, eu să am creat, am zis, are pus arbiți. Solidarului, ăla de ce zici cum trebuia să de Havistan, nu știu tu, ca gavi, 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 Ara utalul ar, așteptând amprentul da, și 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 așteptând amprentul da,